Sagamun Shvidovisa, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში გრძელდება საარჩევნო გადაცემათა ციკლი 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებსა და პარტიული სიების პირველებს წარმოგიდგენთ მე ლაშა ზარგინავა და ჩემი კოლეგა ირინა ყურუა. Მოგესალმებით, დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ ქედის მე-80 ოლქში რეგისტრირებული მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს. ქედის ოლქი იყოფა 7 ადგილობრივ სამაჟორიტარო ოლქად. შესაბამისად, ამომრჩევლები 7 დეპუტატს მაჟორიტარული სისტემით აერჩევენ, 14 კი აერჩევენ პროპორციული სიის შესაბამისად. Ქედის საკრებულოს ჯამში 21 წევრი ეყოლება. Ქედის მუნიციპალიტეტში მე-80 ოლქში რეგისტრირებული ამომრჩევლის რაოდენობა 15640. ვიდრე წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ მოკლე ვიდეო და მოვისმინოთ თუ რა პრობლემების მოგვარებას ითხოვენ ადგილობრივები. Депутаты არის თამე? Dacă te am de nimic, am de gasaul, ce ai gasaul, iad viera. Iulie și. Adigi, mancare de. Mancare roga, și zia mancare de gasaul, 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 și zia mancare ჩვენი ჯიბიდან აკეთებენ კერძო მაღაზიების კარხანჯლებს, უღებავენ კერძო მაღაზიებს, უკეთებენ ჩვენი ჯიბიდან ამოღებული ფულით კარხანჯლებს და კარებს უცვლიან. Და რომელ ხელისუფლებას მიიღო? ჩვენი იყავა ქვეყანა თამბაქოს. Dacă vă pagați, vă ridicați, da? Ceahleoga, rasmoga, smagofilia,
ახლა როგორც უნდა ოჩეიბაროს ის ისი როგორ და როგორ აი ჩავარება იყოს ეს უკეთ ეს სახელმწიფო მომიეროს ეს უკეთ ეს ეს პრობლემა შე ეს ის გადა საყვანული რასაა მაგრამ ის უკეთებელი მაგას ნაგებია იქოდენ მაგრამ გასაგებია არის ჩამოგვიწონა ეს ძალიან საყვანია. როგორც შემოთავაზე მენეჯერს ეგრევე 80% რეალები სამსხურ და შეიძლება ხდება. აგვაქვს დაახლოებით. ორი დაიმალა ახლობლები და შეიძლება გაგეცა მაგერი რა სამყარო. შეიძლება და ხო ჩემი გადასახედიდან ჩემს სოფელურო აპარატს გადასახედი მაქვს ზაა დასასრულებელი. ოღონდ აღგებულია 3-4 წელია და ნაწილ-ნაწილ ეგება. და დანარჩენი კეთდება ყველა ფეხლად ეს სისტემაზე მუშაობენ იგივე რასაც ხედა იმას ვედონა ახლა შუთი გვინდა ის ორი სწუთი არ გვა პირველ რიგში კლექს უნდა დაეხმარო და წამოა აზოტი რაღაცა არა სამუშაო ვერ მყიდულობ და ვიფუჭდება ნაყოფი არა იმდენი შემოსავალი რომ კლექსმა ეჩინოს თავი ვიახ ძალიან ორი ახალი ძები გვახსნი რა თქმა უნდა მაგრამ ის გადახდა პრობლემები ესაა მე ფასტა ფია სამუშაო ადგილის ფერი არა რა ხომ რაღაცა იმ შოუს გაშოთ ადამიანებს ესაა განათება უკვე ვერ გააკეთეს მოვდნენ აკეთეს ნაწილ-ნაწილას ერთი არის ერთი და ხეთში და იქა ჩაასეს დაუშვებელი და ეს განათება შეეხეს ხო სოფელში განათება კარგადაა შეხვდა და თუნდაც არასეს პრობლემა არ აქვს ამის შეუ განათება არის მინისტრის განათება ამ სოფელში არის ეს ადგილის მეორე იქა დაალამს შეშელებულია. ვერ გააქვს ეს განათება და სწავლა. კიდე დასის პრობლემაც იყო ამის შეხა. მოვიდა ბეტონი ამოიტანეს. ყველგან არ და ფასმოხეთერიო თარ მეტარე. ასან არ ხოგეთ ის და არა ის კი არის ეს რაღაცა ეს რაღაცა ყველაფერი. მეტე კიდე არის დაივანი. ავან ერთი ეკთა რომელიც გადის ობიექტებს. ამ ეკთას ტრანსპორტი რამე არ ემსახურა. როცა დაავადდა საქონელი და სასტუმრო ტექნიკის მოყვა და გინდა უნდა მონახო კერძო ვინ მეზობელი ან გარედან მოსული სტუმარი ზოგ საწვავი არ აქვს წარმოიდგინე 8 კილომეტრზე მოცილა გითხა არ გაქვს საწვავი ო და იმასო დღეს ხო სხვასთა მოთხოვო და დაიქირავო და ტრანსპორტი რომ მიხვიდე და ექიმი მოიყვანო რაიონიდან ერთი ეკთანია რომელიც მოძრაობს ჩვენ ტერიტორიაზე რაიონში. ხო და რო გამოეყოს ამ ვეტერინარის ერთი ტრანსპორტი. უბრალო ტრანსპორტი რომელიც გამოიძახებ და იაფი დაგიჯდება მოყვანა. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ქედის მე-80 ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატები 7-მა საარჩევნო სუბიექტმა წარადგინა გაგაცნო პირველ 4 ოლქში რეგისტრირებული კანდიდატების ვინაობა საარჩევნო რიგითი ნომრების შესაბამისად და დაიწყო დაბა ქედით რეზონაკაშიძე მესამე ბძალა საარჩევნო ნომერი 1 შორენა კარანაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო ნომერი 5 ოთარ თურმანიძე დავით თარხან მოურავი ირმა ინაშვილი საქართველოს პატრიოტთა ალიანს საარჩევნო ნომერი 8 ვაჟა აბულაძე ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საარჩევნო ნომერი 41 დანდალოს ოლქი ევგენ ცინცაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო ნომრით 5 გენადი არძენაძე დავით თარხან მოურავი ირმა ინაშვილი საქართველოს პატრიოტთა ალიანს საარჩევნო ნომერი 8 ლაშა ზაქარაძე გახარია საქართველოსთვის საარჩევნო ნომერი 25 ოთარ ხარაძე ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ნომერი საარჩევნო ნომერი 41 თენგიზ ბალაძე საინიციატივო ჯგუფის საარჩევნო ნომრით 51 გადავიდეთ ხმორისის ადგილობრივ საარჩევნო ოლქში როსტომ დავითაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო ნომრით 5 ზაზა ბერიძე გახარია საქართველოსთვის საარჩევნო ნომრით 25 მერაბ ნაკაშიძე ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საარჩევნო ნომერი 41 ზვარე წონიარისის საარჩევნო ოლქი ზაურ ჯაბნიძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო ნომრით 5
Gela Tedoradze, David Tarhan Mouravi, Irma Inashvili, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის საარჩევნო ნომერი 8. Amiran Bolkhvadze gakharia საქართველოსთვის საარჩევნო ნომერი 25. Amiran Tsulukidze, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საარჩევნო ნომერი 41. Talașa, როგორც ხდება ხოლმე ამ ეთერშიც, სრულად არ იქნება წარმოდგენილი ის ადამიანები, ვისაც შენახა საუბრობდი. Სხვადასხვა მიზეზით ისინი ვერ ახერხებენ მონაწილეობას ან არ სურთ ამ ფორმატში მონაწილეობის მიღება, ან დროის უქონლობას ასახელებენ, ასე იყო ამჯერადაც. Და მე ახლა ჩვენს მაყურებელს გავაცნობ იმ ადამიანების ვინაობას, ვინც არ არის დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. დაბა ქედიდან რეზონაკაშიძე, მესამე ძალა, საარჩევნო რიგით ნომერი 1. Შორინა კარანაძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ნომერი 5. ოთარ თურმანიძე, დავით თარხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, ნომერი 8. ბადრი მახარაძე, გახარია საქართველოსთვის, ნომერი 25. ვაჟა აბულაძე, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, ნომერი 41. დანდალოს თემიდან ჩვენთან ერთად არ არიან გენადი არძენაძე, დავით თარხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან, ნომერი 8. თენგიზ ბალაძე, საინიციატივო ჯგუფი, ნომერი 51. ხმორისის ოლქი, ზაზაბერიძე, გახარია საქართველოსთვის, ნომერი 25. მერაბ ნაკაშიძე, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, ნომერი 41. ზვარეწონი არის ის ადგილობრივი მაჟორიტარული ოლქიდან, გადაცემაში მონაწილეობას არ იღებენ. გელა თედორაძე, დავით თარხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან, ნომერი 8. ამირან წულუკიძე, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, ნომერი 41. მერიცი ოქტომბრის ადგილობრივი ოლქიდან ასევე არ არიან დღეს გადაცემაში მამუკა გოგოლიშვილი, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, ნომერი 41. თეიმურაზ კონცელიძე, საინიციატივო ჯგუფი, ნომერი 51. პირველი მაისის ოლქი, ჯიმშერ სამნიძე, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, ნომერი 41. და მახუნცეთი დოლოგანის ადგილობრივი სამაჟორიტარო ოლქიდან ასევე ჩვენთან ერთად არ არიან საიმე შოთაძე, დავით თარხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, ნომერი 8. და ლევან ვერძაძე, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, ნომერი 41. ეს რაც შეეხება იმ მაჟორიტარ კანდიდატებს, რომლებიც დღევანდელ გადაცემაში არ იღებენ მონაწილეობას, ახლა კი მაყურებელს გავაცნობთ იმ კანდიდატებს, რომელმაც მიიღეს ჩვენი შეთავაზება და არიან სტუდიის სტუმრები. დავიწყოთ ბატონი ევგენ სინცაძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, საარჩევნო ნომერი 5. ლაშა ზაქარაძე, გახარია საქართველოსთვის, საარჩევნო ნომერი 25. ოთარ ხარაძე, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, საარჩევნო ნომერი 41. როსტომ დავითაძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, საარჩევნო ნომერი 5. ეს არის უკვე ხმორისის საარჩევნო ადგილობრივი ოლქი. და ბოლოს ზვარეწონი არის ის, ზაურ ჯაბნიძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, საარჩევნო ნომრით 5, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, და ამირან ბოლკვაძე, გახარია საქართველოსთვის, საარჩევნო ნომრით 25. ასეთია ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის შემადგენლობა. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, კიდევ ერთხელ მადლობა მომზადებისთვის. ვისაუბროთ გადაცემის ფორმატზე. ჩვენ კითხვები მოვამზადეთ თქვენი ამომრჩევლების ინტერესებიდან გამომდინარე, თქვენ მოკლე ვიდეო რგოლის ნახეთ, თუმცა ამის მიღმაც ბევრი რამ აწუხებთ ადგილობრივებს და საინტერესოა თქვენი შეხედულებები იმ საკითხებზეც, რომელიც თქვენი შეფასებით შესაძლებელია. თითოეულ კითხვაზე პასუხისთვის დაგეთმობათ ყველას თანაბრად 2-2 წუთი. საჭიროების შემთხვევაში გამოვიყენებთ დამაზუსტებელ შეკითხვას, რომელზე პასუხისთვისაც გექნებათ თითო წუთი. კითხვებს ჩვენ დავსვამთ თქვენი საარჩევნო რიგით ნომრების შესაბამისად, ზრდადობის მიხედვით, ხოლო შემდეგ მომდევნო ყოველი შეკითხვა დაისმება პირიქით. Da, შეგვიძლია გადავიდეთ გადაცემის არსებით ნაწილზე, ლაშა, უკვე შეგვიძლია გადავიდეთ კითხვებზე. Და პირველ კითხვას ჩემი კოლეგა ლაშა ზარგინავა დასწრებს. Da, ვიდრე კითხვის შინაარს გავაცნობდე ჩვენ სტუმრებს, ირინა, მე მათ პრობლემის არსთან დაკავშირებით გავესაუბრებდი. დავიწყოთ იმით, რომ ქედის მუნიციპალიტეტის მერის ინფორმაციით, მუნიციპალიტეტის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ფართობი, როგორც აღგვეუბნებიან, 5.93 ჰექტარს შეადგენს და მოსახლეობის 70% სოფლის მეურნეობითაა დაკავებული. 70%-იანი ჩართულობა ნიშნავს იმას, რომ სოფლის მეურნეობის განვითარება შრომისუნარიანი მოსახლეობის უდიდესი ნაწილისთვის
არის დასაქმების კუთხით უმნიშვნელოვანესი და შემოსავლის მთავარი წყარო. 70%-ზე ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში. Თქვენს მუნიციპალიტეტში სოფლის მეურნეობის მთავარ მიმართულებად თამბაქოს წარმოება სახელდება და ეს არაერთხელ ქონია ამ თემასთან მიმართებით თქვენი კოლეგებისგან მოგვისმენია. Акцизის გადასახადის დაწესების გამო გამართულმა აქციებმა შედეგი გამოიღო და აჭარის მთავრობის გადაწყვეტილებით მუნიციპალიტეტებში მეთვითუნეები ამ გადასახადისგან კვლავ თავისუფალი არიან, თუმცა გლეხები ამბობენ, რომ სახელმწიფოსგან მეტი დახმარების და ხელშეწყობის გარეშე ამ ხელშეწყობის საჭიროებას ხედავენ ისინი და ამ საჭიროების ამ დახმარების გარეშე, როგორც ისინი ამბობენ, მეთამბაქოეობა კიდევ უფრო რომ განვითარდეს, ამის დანარჩენის სხვა საშუალება მათ არ გააჩნიათ გარდა სახელმწიფოს ხელშეწყობისა. Თქვენ როგორ ფიქრობთ, ძირითადად რა პრობლემებს აწყდებიან ის ადამიანები, ვინც თამბაქოს აწარმოებს თქვენს მუნიციპალიტეტში და რა გეგმები გაქვთ ამ დარგის განვითარებისთვის და ხელშესაწყობად თქვენ იმ შემთხვევაში თუ ამომრჩევლის უმრავლესობა დაგიჭერთ მხარს და გახდებით საკრებულოს დეპუტატები. დავიწყოთ საარჩევნო რიგითი ნომრის დადობის მიხედვით. პირველი ამ კითხვაზე გვიპასუხებს ბატონი ევგენ ცინცაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობით. მოგესალმებით ყველას აუდიტორიას, მე წარმოადგენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, პატივი არჩევი ძალიან დიდი, რომ აქ ვიმყოფები. მე ამ გადასახედიდან რას ვხედავ ახლა? უბრალოდ თამბაქო მოსავალი როგორც ასეთი მოყავს, მაგრამ ისევ გვექნება პრობლემა სახელმწიფო და კონტროლი არ არის, შემოდის უაქციო სიგარეტი ბაზარზე და ექსპლუატაცია ჭირდება მოსახლეობისა და ხელს უშლის ფასთან დაკავშირებით. ფასზე მოქმედებს სერიოზულ რეაგირებას აკეთებს. ამის გარდა სხვა კულტურაც არის. მცენარეობა მაგალითად მეპამიდორების განხრით, მე უშუალოდ შეხება მაქვს დაინტერესებული არიან სერიოზული ევროკავშირის წარმომადგენლობა, სერიოზული ინტერესი და ინვესტიციები არის კიდევ მოზიდული და კიდევ არის პოტენციალი იმისა, დიდი პოტენციალის უნარის ფონია დანდალოს თემი ამ კუთხით, დაინტერესებული არიან და ხელშეწყობა საჭირო. გასაგები. კი ბატონო, მადლობა პასუხისთვის. თქვენ გაქვთ 2 წუთი პასუხისთვის, მადლობა. ბატონ ვაშა ზაქარაძესთან გადავდივართ. გახარია საქართველოსთვის საარჩევნო რიგითი ნომერი 25. ბატონ ვაშა, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რა ხელშეწყობა სჭირდება დღეს ამ დარგის განვითარებას? მოგესალმებით, მე ვესალმები საზოგადოებას, ჩემს ამომრჩეველს. მე ვარ დანდალოს მაჟორიტარი გახარია საქართველოსთვის. ჯერჯერობით კანდიდატი. კანდიდატი. უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, პრობლემები არის თამბახოსთან დაკავშირებით. ის პრობლემები არის, რომ მაგალითად მე თუ მოვიყვანე თამბაქო, ხომ რეალიზაციას ვერ ვაკეთებ. ან ვერ ვაკეთებ, ეთხოვენ ბაზარზე დაბალ ფასს და ყიდიან მაღალ ფასში, ხომ? ეს არის ძირითადი პრობლემა ამ თამბაქოს და ხალხი იმითო შველას ითხოვს, რომ დაეხმაროს სახელმწიფომ, რომ რაღაცა გამონახოს და ჩვენ ალბათ გვაქვს იმის აზრი და იმის რომ რესურსი იმპორტირებული პროდუქცია უწევს კონკურენციას თუ რატომ? აი ანუ კი უაქვს ეს სიგარეტი შემოდის ბატონ მეუბნები განაცხადა და არ გადის ბაზარზე ჩვენი თამბაქო. ანუ იმპორტირებული თამბაქო უფრო იაფად შემოდის და ამიტომ თუ რატომ? აი მიზეზი რაში მდგომარეობს? ანუ სახელმწიფოს დახმარებას რა კუთხით საჭიროებს? სახელმწიფოს დახმარებით მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა აკონტროლოს სახელმწიფომ, რომ გლეხს უფრო ქონდეს მეტი სტიმული იმისა, რომ იმუშაოს და ავაკეთოს გასაგებია. გასაგებია, მადლობა თქვენ პასუხისთვის. ბატონ ოთარ ხარაძესთან გადავდივართ. მაშინ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საარჩევნო ნომრით 51. ბატონ ოთარი, ძალიან მნიშვნელოვან დარგზე ვსაუბრობთ და როდესაც საუბრობთ ზოგადად სოფლის მეურნეობაზე, მით უმეტეს ქედასთან მიმართებით,
რათქმა უნდა პრობლემა არსებობს, მაგრამ ასევე არსებობს ძალიან ბევრი პერსპექტივა და ამ პერსპექტივის წარმატებით განხორციელებას ითხოვენ გლეხები, როგორც მოვისმინებ და როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და სახელმწიფოს ხელშეწყობას პირველ რიგში. აქ ჩამოითვალა რიგი პრობლემები, რაც აფერხებს ამ დარგის განვითარებას, ამ კულტურის კიდევ უფრო პოპულარიზაციას თქვენს მუნიციპალიტეტში. აი, თქვენი აზრით რა უნდა გააკეთდეს და ადგილობრივ თვითმმართველობას რა შეუძლია ამ ფერმერებისთვის გააკეთოს, რომ ამ პრობლემებზე არ საუბრობდეთ მომავალ ამ წელსაც თუნდაც? მოგესალმებით სტუდიას, მიესალმებით თქვენს მაყურებელს და ამ გერაგი დაავადების სამარცხება ყოფილიყოს უახლოს პერიოდში ყველას აბსოლუტურად ერთ შეხედულება. მე მაჟორიტარობის კანდიდატი, მოქმედი მაჟორიტარი ქართული ოცნებიდან. Mi არ გახლავართ ამის სპეციალისტი, მაგრამ მოსახლეობა იქ გავიზარდა და მოგვაწია, სადაც ეს ახალგაზრდები ხვალე აპირებენ ხელისუფლებაში მოსვლას. ურთულესი პრობლემებია. არ შევსდერით უკან არმიდა დაუბრუნდე კომუნისტების დროს სახელმწიფო იბარებდა, შეიძლება არ იყო ისეთი თანხა და რაღაც, მაგრამ აქ დაასახელეს ასეთი პრობლემები. წელს აბსოლუტური უმრავლესობამ რახან ტურიზმა ხელი შეუშალა, ვერ შემოვიდა სოფელში, უფრო მეტი საშუალებები გააჩინა ტურიზმმა, მაგრამ კოვიდთან დაკავშირებით ვერ შემოვიდნენ. მოსახლეობის უმრავლესობამ ძირითადი კულტურებიდან თამბაქო, ბენას, თამბაქოს და ბოსტნეულს რო იტყვიან, ასეთი კუთხით დააწვა, რომ რაღაც იქედან შემოსავალი მიეღოს. სრულიად ვეთანხმები, თუ თამბაქოს ფასი გასულ წელს, რა ვიცი, შავ ბაზარზე, ახლა მე თვითონ არ ვაწარმოებ, თუ იყო დაახლოებით 50-60 ლარამდე, დღეს ვარაუდებენ, რომ დაახლოებით განახევდა. უფრო მეტად არ გვინდა, რომ დაიკლოს. ახლა შეიძლება ერთ-ერთი მის ჩაბარები, ნუ ახლა ჩაბარების ფასი, მე არ ვიცი როგორ ჩაბარება, ვინც რეალიზაციას უკეთებს, იმიტომ რომ ესენი მოსახლეობა აწარმოებს, იმას იმის დრო არ აქვს, რომ დადგეს და დღეები იდგეს იმის რეალიზაციისთვის, ბრუნდება უკან და შემდეგ იცით, ბუნებრივია როგორ მიდის და ამიტომ ითქვა ერთ-ერთი მიზეზი, რომ შემოტანილი უაქცეზოს თამბაქო. თამბაქო, სიგარეტი, მგონი ისეთ კონკურენციას ვერ უწევს, როგორც შემოტანილი დაბალხარისხიანი თამბაქო. ამაზე ალბათ ხელისუფლება ამოიწურა. იმედია, როგორც თქვენ თქვით, ხელისუფლება აუცილებლად იზრუნებს, რომ ეს პრობლემა მართლაც გადაიჭრას და არ აღმოჩნდნენ ჩვენი ფერმერები და უშუალოდ იმ მდგომარეობაში, რომელშიც ახლა არიან. განახევრებული ფასი არის ძალიან ცუდი. კი ბატონო, გადავდივართ ბატონ როსტომ დავითაძესთან. ბატონ როსტომი ცხმორისის ოლქში წარმოადგენს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს და საარჩევნო ნომერია 5. ბატონ როსტომ, თქვენ როგორ ხედავთ, რა პრობლემებს აწყდებიან? მხოლოდ რეალიზაცია და ჩაბა გასაყიდი ფასის დაბალი ფასია მხოლოდ პრობლემა? რა მხრივ ჭირდება ხელშეწყობა დარგს უფრო მეტად განვითარებისთვის? მოგესალმებით, მივესალმებით ძვირფას ამომრჩეველს. პირველ რიგში მე მინდა შევეხო იმ მოტივაციას, რომ უნდა იყოს ფართობის ერთეულზე მაღალი მოსავლიანობა. ამას შეიძლება სარწყავი არხი, უნდა სწორი რეკომენდაცია, თუნდაც მოსახლეობას გამოცდილება კი აქვს, მოსახლეობას ძალიან დიდი გამოცდილება აქვს, მაგრამ უნდა რეკომენდაცია თუნდაც სასუქებზე, თუნდაც სტიმულატორებზე. პირველ რიგში უნდა მიიღოს მოსახლეობა მაღალხარისხიანი მოსავალი, უხვი მოსავალი და მერე, რა თქმა უნდა, რეალიზაცია. ამჟამად ბაზარს აქვს სხვა მოთხოვნები, ვიდრე წლების წინ თუნდაც, ხომ? კი ბატონო, კონკურენცია ძალიან დიდია, უნდა მიიღო ნორმალური ხარისხიანი მოსავალი, რომ გასაღდეს და კონდეს ნორმალური ფასი. ამისათვის მოსახლეობას პირველ რიგში არ უნდა მოწესრიგდეს სარწყავი არხები, თუნდაც სასმელ წყალს შევეხოთ. ბევრი სოფელი არის, რომ სასმელ წყალის პრობლემაცა. არის სოფლები, რომ კაცმა მის ეზოში ორხიდიანი მანქნის გარეშე ვერ მიდის. ცენტრალური გზა არ აკონტროლებს მაღაზიას. თუნდაც ერთი ოჯახი იყოს, იმას შეიძლება ნორმალური მისასვლელი. მე კარდაგან შემოვლის, იგი მქონდა მოსახლეობასთან ურთიერთობა, ნახე გზები, ორხიდიანი მანქნის გარეშე კაცი ეზოში ვერ მიდის. კი ბატონო, გასაგებია კიდევ ერთ კანდიდატთან, ცხმორისის ადგილობრივი ოლქიდან, მერამ ნაკაშიძესთან, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მაჟორიტარ კანდიდატთან გადავარდა. არ არის? არის.
გასაგებია მაშინ ბატონო ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ ბატონ ზაურჯაბნიძესთან. კი ბატონო. ერთიან ნაციონალური მოძრაობას არჩევნა ნომერი. დავუთმოთ მისი ორი წუთი, ბატონი ზაური წარმოადგენს ზვარეწანი წონიაშის ოლქში ერთიან ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატი. წინა როდესაც ის პირველებთან მქონდა ამ თემას საუბარი და ამ პრობლემას საუბარი, დასახელდა ერთ-ერთ პრობლემად ის, რომ მუნიციპალიტეტში არ არსებობს თუნდაც ლაბორატორია იმ მიმართულებით, რომ აი ხარისხი, რომელზეც საუბრობდა თქვენი კოლეგა ამ შემთხვევაში, აი ხარისხი რაღაცნაირად შემოწმდეს და დაუახლოვდეს იმ სტანდარტებს, რომელსაც მოითხოვს თუნდაც ევროკავშირის ბაზარი და ასე შემდეგ. თქვენს კოლეგებს დააქვთ ამბიცია, რომ ქედაში მოყვანილი უმაღლესი ხარისხის თუთუნი თუნდაც ექსპორტზე გავიდეს და შესაბამისად გაიზარდოს ამით მოსახლეობის შემოსავალი და მუნიციპალიტეტის ცნობადობაც და ასევე შემოსავლები. თქვენ ამდენად ფიქრობთ, რომ არის ამის პერსპექტივა თქვენს მუნიციპალიტეტში, თუ სახელმწიფოს ხელშეწყობა იქნება? რა თქმა უნდა, მოგესალმებით ბიბლიქში მოწვევისთვის, დიდი მადლობა. მივესალმები მაყურებელს, მივესალმები ჩემქედას. ბატონმა როსტომმა სწორედ აღნიშნა ზუსტად აი ჩვენი ხელისუფლება ხელს უშლის იმაში ჩვენს გლეხს, რომ უკუსლით წავიდეს. თამბაქოს წარმოება ქედაში არის ყველაზე შემოსავალი წყარო. პირველ რიგში შემოსავალი წყაროა ქედაში. უნდა გაკეთდეს ყველაფერი, რა თქმა უნდა. წყალი პირველ რიგში, წყალი არა ჩვენს ქედაში დიდი ყველაზე პირველი პრობლემა, წყლის პრობლემაა ჩვენს ქედაში. რა თქმა უნდა, არ უნდა შემევიდეს საზღვარგარეთიდან თამბაქო. ეს უნდა აკონტროლოს ჩვენმა ხელისუფლებამ. და ჩვენ გლეხს უნდა ქონდეს, აი თამბაქოს რომ ჩააბარებს, ის ფასი უნდა ქონდეს, რომელიც რომ ოჯახში მიიტანოს 1-2 თეთრი და ოჯახს მიხედოს გლეხმა. პირველ რიგში მე თუ მოვედი ჩემ იმაში სიტუაციაში სათავეში, პირველ რიგში იმას გავაკეთებ, რომ მივხედო, რა თქმა უნდა, ჩემ სოფელში, ჩემ ზვარეში, მე რა თქმა უნდა, ჩემი მეზობლები, ჩემი შინაურები, ჩემი ყველა აკეთებს იმას, რომ მოყავს თამბაქო, მოყავს ყურძენი, მოყავს რაღაცა, ყველაფერს ჭირდება წყალი, ჭირდება დახმარება, ჭირდება თავრობის დახმარება, ჭირდება და ეს არაფერი არ გეთდება. ეს მიდის უკუსვლით ყველაფერი. ჭაობში ვართ. და უნდა მოვიდეთ ამ ჭაობიდან. პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ეს თავრობა უნდა წევიდეს. გასაგებია. გასაგებია თქვენი. ბატონო, და ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ ბატონ ამირან ბოლქვაძესთან. ბატონი ამირანი წარმოადგენს გახარია საქართველოსთვის და ამ პარტიის ნომერია 25. ბატონო ამირან, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რა ტიპის პრობლემები, რამდენად იცნობთ აი ამ კულტურასთან, კულტურის მოყვანასთან, განვითარებასთან დაკავშირებულ პრობლემებს? აი თქვენ სათხედავთ თქვენს როლს მომავალი მაჟორიტარის თუ კი გექნებათ მხარდაჭერა, რა შეგიძლიათ გააკეთოთ მეთვითონების დასახმარებლად? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით ჩემს ქედას, ჩემს ამომრჩევლებს და აი ჩემი ინტერესი ეგ იყო, პირველი შეხვედრა როცა მოხდა ქედაში, ბატონი გიორგი გახარია ჩამოგზავნა, ჩვენ მოთხოვნა ჰქონდა, ოღონდ მოგცეს ლიცენზია იმის, რომ ვაწარმოოთ ადგილზე. და ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, შენობაც გვაქვს დაწყებული, ორი საათული აშენებულია გობრელეთის ბოლოს ეს შენობა. ხო და ადგილზე ვაწარმოოთ, ოღონდ ჰქონდეს ლიცენზია. და ჩვენ მივხედავთ მაგ თემას, მხარდაჭერა ჰქონდეს თავრობისა და მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ბატონი გიორგი გახარია ამ საქმეს დაუდგება გვერდში, დაუდგება ხალხს. ანუ ლიცენზიის მოპოვება იქნება ნომერ პირველი პრობლემა, მიზანი თქვენ? ჩვენი მიზანია, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ლიცენზია უნდა მოგცეს თავრობიდან და აი მოთხოვნა იყო ჩვენი და ბატონმა გიორგიმ აი გულთან მიიტანა აი თემა და ნახოთ. ანუ ნედლის სახით რა გავიდეს და ეს იყოს საპროდუქტი ბაზარზე. რა თქმა უნდა, ადგილზე უნდა მიიღოს, ადგილზე უნდა დასახლდეს ხალხი და დამუშავდეს ყველა ოჯახში კარისკა შემოვიარე, რა თქმა უნდა, არჩევნებთან დაკავშირებით. ყველა იმას ამბობს, რა ხმების გამო დადიხართო, არა მეთქი ხმების გამო. მე არ მაინტერესებს
გავალ თუ არ გავალ, ჩემს სოფელს, ჩემს მეზობლებს რა შეიძლება ის, ჩემზე უკვე თალავინ არის. ხო და მაგრამ თქვენ ამ მარათონში ჩართული ხართ. როგორ? ამ მარათონში ჩართული ხართ. ჩართულიო, რა თქმა უნდა. როგორ არ გაინტერესებს? კი, მაინტერესებს, კი, მაინტერესებს, მაგრამ როგორ გავიდე მეთქი, მაინც ჩემ გვერდს მეზობლებს და ჩემ ხალხის გვერდით ვარ. იმიტომ ვარ, რომ მე ვიცი ჩემ ხალხს რაიდან უჭირს, როგორ რა შემოსავალი აქვს. ხო და ბატონი გიორგის დახმარებით, მისი მეშვეობით, რა თქმა უნდა, აი გაჭირვება, ვერჩი დგომა ხალხთა, ხალხი ამოისუთქავსო. კი ბატონო, მოვისმინეთ პასუხი, თუმცა თქვენ ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენელი იქნებით, საკრებულოს წევრი იქნებით, ამიტომ ადგილზე უფრო მეტი მუშაობა მოგიწევთ, ვიდრე კარნახი ცენტრიდან ან პარტიის ხელმძღვანელიდან. თქვენ ამბობთ, რომ კარგად იცნობთ ამ პრობლემებს, ამიტომ თქვენგან უფრო მეტი მოლოდინი აქვს თქვენ სამომრჩევლოს. მადლობა პასუხისთვის. ვაშე, ჩვენ შეგვიძლია პრინციპში გადავიდეთ მეორე საკითხზე. მოვისმინეთ ყველა კანდიდატის პასუხი და მომდევნო საკითხი არის ასეთი. თვითმართველობა, ჩვენ ძალიან ბევრი გვესმის, რომ დეცენტრალიზაციისთვის, დამოუკიდებელი, სრული, რეალური თვითმართველობისთვის ჯერ კიდევ ბევრი რამ არის გასაკეთებელი. რეალურად თვითმართველობის კოდექსი 2014 წლიდან აქვს საქართველოს და რა არის თვითმართველობა? თვითმართველობა არის ადგილობრივ მუნიციპალიტეტში მცხოვრები მოქალაქეების უფლება და შესაძლებლობა ადგილობრივ დონეზე არსებული პრობლემები გადაწყვიტონ მათ მიერვე არჩეული წარმომადგენლობითი ორგანოების მეშვეობით. ევროპულ ქარტიაში მითითებულია, რომ ადგილობრივი თვითმართველობა არის უფლება ამ ადამიანების და საკუთარ ინტერესების რეალიზებას ხელი შეუწყონ და ეს ვალდებულება აქვს ადგილობრივ თვითმართველობას საკუთარი კომპეტენციის და რესურსების ფარგლებში. ჩვენ გვესმის ის, რომ მიმდინარეობს რეფორმა და ძალიან ბევრი ღონისძიება განხორციელდა ამ მიმართულებით. თვითმართველობას აქვს საკუთარი რესურსები, საკუთარი კომპეტენცია, მაგრამ ასევე გვესმის მაგალითად ის, რომ დღეს თვითმართველობები პოლიტიკური დანამატები არიან და რეალურად ეს არის ცენტრალური მართველობის სისტემა და არა ადგილობრივი დამოუკიდებელი დეცენტრალიზაციის შედეგად მიღებული ძლიერი თვითმართველობა. და კითხვა არის ასეთი: რამდენად არის დღეს დამოუკიდებელი ადგილზე თვითმართველი ორგანოები, რა უნდა გაკეთდეს მათი დამოუკიდებლობის ხარისხის ასამაღლებლად და რეფორმა, რომელიც მიმდინარეობს, თქვენი აზრით რა არის შესაძლებელი, რა მიდგომები უნდა შემუშავდეს? ამ კითხვაზეც გვიპასუხებს ბატონი ამირან ბოლქვაძე, ვინაიდან ჩვენ ახსენით, რომ ყრებადობის შესაძლებლად ყოველი მომდენო შეკითხვა დიახ გადავა სხვა ფორმატი და ყრებადობის მიხედვით. ამ კითხვაზეც ორი წუთი გაქვს ბატონ ამირან გისმენთ. რა თქმა უნდა, სოფლებში არის ძალიან ბევრი პრობლემები. არის გზები გასაკეთები, არის წყლები, არის ხალხი ელოდება გაწვევას, რომ წყალი წამოვიდეს კრანზე. არის 11 კილომეტრიდან მოსაყვანე წყალი ერთი 100 ოჯახამდის, რომელიც უწყლოდ არის და 21 საუკუნეა. ხო და ამ წყალზე და გზებზე მე მგონი არ უნდა ყოფილიყო პრობლემები და სალაპარაკო, უნდა გველაპარაკა უფრო სხვა თემებზე და სხვა შემოსავლიან და ტურისტულ მოწევაზე. და არის ესეთი გამოყოფილი დახმარებებით, არის რომელიც ჩვენს გამგებელს უნდა მოეწესრიგებინა და მე მაინტერესებს ერთი რამ: ორ მანქანაზე წარდება ტენდერი თუ რაა? ორ მანქანას მეიტანებენ, დაასხამენ თავში, შუაში, ბოლოში და ნახოთ კიდე ერთი მეორე არჩევნები როდის ჩატარდება, რომ კიდე მიიღო ხმა, დადიან ხალხთან, აშანტაჟებენ. ასეთი არც მთავრობას არ გაუკეთებია, მე ასე ვფიქრობ, რაც აკეთებს ოცნება. ხო და მე ჩემ სოფლის ხარდამჭერი ვარ, ვუდგავარ გვერდში და გავაკეთებ იმას, რაც გასაკეთებია. ყველაფერს დაუდგები გვერდში, გულთან მივიტან. ხო და ჩვენი რესურსები უფრო საინტერესოა, ვიდრე გულთან მიტანა და ემოციები. რა თქმა უნდა, გულთან მივიტან, იმიტომ მივიტან, რომ მე სიქავრი მაცხოვრებელი ვარ და მე ისე პრობლემა მაქვს მართლობის დამოუკიდებლობის გასაძლიერებლად. რაც გასაკეთები დარჩა, აღვნება, გზები, წლები. თვითმართლობის გაძლიერებაზე, როგორც წარმომადგენლობითი ორგანოს, რას ფიქრობთ? თვითმართლობით უნდა გაძლიერდეს, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურა.
შემოსავლიანობით გაიტიშე თქვენი ხმა. კი ბატონო, მადლობა, მადლობა ფინანსური დამოუკიდებლობა ახსენებათმა ამირანმა. ამოიწურა, ამოიწურა ბატონი ამირანის დრო ზაურ ჯავნიძესთან გადავდივართ ახლა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარ კანდიდატთან ბატონ ზაურ ჩემმა კოლეგამ ჩამოთვალა ის პრობლემები, რომელიც დგას რეალურად თქვენს მუნიციპალიტეტში, ისევე როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში, ძალიან ბევრ ქალაქში, მუნიციპალიტეტში, მაგრამ ჩვენ გვინდა რეალური თვითმმართველობა და ამისთვის უცხოელი პარტნიორების დახმარებაც არაერთგზის მიგვიღია და დღემდე გვეხმარებიან და ბევრი მათ შორის ფინანსური და ადგილობრივი ორგანიზაციები, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციები ამ ქვეყნის დამოუკიდებლობის მთელი პერიოდი ამისთვის იბრძვიან და იბრძვიან. თუმცა დღეს გვესმის, რომ არ არის ეს ინსტიტუტი დამოუკიდებელი, არის დამოკიდებული ცენტრალურ ხელისუფლებაზე ფინანსურად, იდეებით, პროექტებით, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. კი ბატონო, აი თქვენი როლი რა იქნება უშუალოდ ქედის მუნიციპალიტეტის საკრებულოში არჩევის შემთხვევაში, რომ ის პრობლემები, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობდით, დამოუკიდებლობის თვალსაზრისით, იყოს მინიმუმამდე დაყვანილი თუ არა სრულად გათავისუფლებული ამ დამოუკიდებლობებისგან? ჩემს ყოფნის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მე პირველ რიგში იმას გავაკეთებდი, რომ მე უბრალოდ ვერ მოასწრობ ახლა, რომ ორი წუთია და ვერ მოასწრობ მაგდენ ლაპარაკს, რა ბევრი სალაპარაკო მაქვს. უბრალოდ წყალზე ვიტყვი მე ზედოფელში, მაგალითად ზვარეში, ჩემს სოფელში, კვაშტაში წყლის პრობლემა არის პირველ რიგში. მე მაგალითს მევიყვან, ზედოფელში მაგალითად არის დახარჯული 559000 ლარი ზედოფელი გულები და ხუნკუდა. ხო და დღეს დღეობით 2015 წელში დაიწყო მშენებლობა, დამთავრდა 2016 წელს. მიღება, ჩაბარება, ყველაფერი დასრულდა და დღესდღეობით წყალი არ მოდის. ანუ ის, რომ დღეს თვითმმართველობების შეფასების მოკლედ მაჩვენებელი არის დაბალი, მსგავს პრობლემებს ეს იწვევს, აი გაძლიერებას, ანუ კითხვის არს რომ დაუბრუნდეთ, აი როგორ უნდა გაძლიერდეს ადგილობრივი თვითმმართველობა, რომ ასეთ პრობლემებზე თუნდაც არ საუბრობდეთ ჩვენ? აი დამოუკიდებლობის ხარისხი რამდენად მოქმედებს მსგავსი პრობლემების მოგვარებას? როგორ უნდა გაძლიერდეს და ეს პრობლემები უნდა აღმოფრას აი ჩვენმა ხელისუფლებამ, რომელიც რომ პრობლემა ზედოფელში ახლა რომ ახსენე, რომელიც რომ პრობლემა კვაშტაში, რომელიც რომ პრობლემა ხუნკუდაში დაუშვათ და ასე შემდეგ. ეს პრობლემები უნდა აღმოიფრას. წყალზე მაგალითი მევიყვანე, ბევრი პრობლემებია კიდე. გზები შესაყვანია თუ რაღაცა, ბევრი რაღაცა გასაკეთებელია. ეს პრობლემები რომ აღმოიფრას, ეს გასაკეთებელია. მე ამისთვის, ზუსტად ამისთვის მინდა, რომ აი მევიდე მაჟორიტარად და 1-2 აგური დავდო ჩემს სოფლიდან დაწყებული მთელ რაიონში და გავაკეთო ყველაფერი, რაც ჩემზე შეიძლება. გასაგები, ამოიწურა თქვენი დრო. ამოიწურა თქვენი დრო, მადლობა. გადავდივართ ბატონ როსტომ დავითაძესთან, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხმორისის ოლქიდან. ბატონ როსტომ, ჩვენ ახლა გვესმის თქვენი კონკურენტები, ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები საუბრობენ იმ პრობლემებზე, რაც არის მოსაგვარებელი. რა არის ამის გამომწვევი მიზეზი, რომ დღემდე ამ პრობლემებზე საუბრობთ? თვითმმართველობას არ გააჩნია ადგილზე რესურსი, არ აქვს ფინანსური დამოუკიდებლობა, არ აქვს საკმარისი თუნდაც ინვენტარი. ეს არის პოლიტიკური ნება? აი რატომ მეურდება ყოველ არჩევნებზე ერთი და იგივე წყალი, ყოფითი პრობლემები? თვითმმართველობის გაძლიერებას თქვენ რა შეხედავთ? კი ბატონო, პირველ რიგში ეს არჩევნები არ ითვალისწინებს მხოლოდ თვითმმართველობის არჩევნებს, ეს არჩევნები ითვალისწინებს რეფერენდუმს. კი ბატონო, ვარი უნდა ითქვას არსებულ მთავრობას, ხელისუფლებას და უნდა ჩამოყალიბდეს მრავალპარტიული მართვა თვითმმართველობებში. ეს არ მიცემს ერთ დომინანტურ პარტიას, არ მიცემს იმის უფლებას, რომ თვითონ გადაწყვიტოს და თვითონ შეასრულოს ეს საქმე. როცა იქნება მრავალპარტიული საკრებულო, იქ ყველა პარტია თავისას დასვამს, გაკონტროლდება ყველა თითეული თეთრი, გაკონტროლდება და გაკონტროლდება ხარისხი. ამას ჩვენი გამარჯვების პერიოდში ჩვენ თვითონ თითეული ჩვენთაგანი შევასრულებთ, ჩვენ ვიქნებით მხოლოდ ამომრჩევლის წინაშე ანგარიშვალდებული და არ ვიქნებით ჩვენი ზემდგომის წინაშე ანგარიშვალდებული. როცა ეს ხდება ერთპარტიულ არჩევნებში, ამას
ყველა თავის ზემდგომს აქცევს ყურადღებას და ყურადღებას არ აქცევს რიგით მოქალაქეებს. ეს ყოველთვის ასეა. და ერთპარტიული მართლობის დროს ეს იქნება ასე. ჩვენ ვეცდებით საზოგადოებას აუხსნათ, ყველა ჩვენ ამომრჩევას აუხსნათ, რომ მივცეთ შანსი ყველა პარტიას მინიმალური რაოდენობით, მაგრამ მრავალპარტიული მთავრობა ჩამოყალიბდეს თუნდაც ადგილობრივ თვით მართლობაში და საკრებულოში. ეს უკვე არ მიცემ შანსს ვინმე იმისას, რომ შეასრულოს უხარისხოდ საქმე, ან და ერთპიროვნულად გადაწყდეს. თუნდაც მოიყვან იმ მაგალითს, რომ ხდება გარეგანათებები. კი, კარგია, ინფრასტრუქტურისთვის ძალიან მოვესალმები და კარგია, მაგრამ იმ შემთხვევაში, როცა კაცი ორხიდიანი მანქნის გარეშე თავის საცხოვრებელ სახლთან ვერ მიდის, იმას სოფლის ბოლოს განათება არ მგონი რომ ჭირდებოდეს და არ იყოს იმ ხელა გულშემატკივარი ამ განათებს. კი ბატონო, მადლობა. კოალიციურ თვითმართველობაში ხედავს გამოსავალს მრავალპარტიულობაში. ნახოთ რამდენად ეთანხმება მას. რეფერენდუმთან დაკავშირებით მათ არ ეთანხმებაც დღევანდელი მართველი პარტია. კი ბატონო. კი ბატონო, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, ბატონო მოთარ, თქვენმა კოლეგებმა არაერთი მიზეზი დაასახელეს და მათ შორის რეცეპტიც ერთგვარი, რომ მრავალპარტიულობაში არის გამოსავალი მათ შორის თვითმართველობის. ჩვენ საუბრობთ იმაზე, ეს გამომდინარეობს ის ყველაფერი პრობლემა მათ შორის და მისწრაფება ადგილობრივი თვითმართველობის გაჯანსაღების მომდინარეობს უკეთესი მომავლისკენ, რომ წავიდეს ქვეყანა და მათ შორის ადგილობრივი თვითმართველობები. აი თქვენ როგორ მიიჩნევთ, რა გააჯანსაღებს? თქვენ ხართ მოქმედი დეპუტატი, ხართ ხომ მაჟორიტარი ხართ ამ შემთხვევაში? აი რატომ დღემდე თუნდაც ქედის საკრებულო ვერ გახდა სამაგალითო ორგანო წარმომადგენლობითი, რომელსაც ექნებოდა უფრო მაღალი შეფასება ვიდრე დღეს აქვს? აი რა აფერხებს რეალურ თვითმართველობას თქვენი შეფასება? ამაზე ძალიან სწრაფად მინდა გავიარო მცირე დროის გამო. თქვენ ტელევიზიამ ძალიან კარგად იცით ყველა რაიონი. ეს ისტორიულად დარჩა ეს პრობლემები. ერთ თვითმართველობაში დამოუკიდებლობა, სრულის დამოუკიდებლობა შეიძლება არ არის, იმიტომ რომ იერარქიულად ზემდგომს უნდა მოუსმინო და არის დავალება, მაგრამ ის თანხები, რომელიც მოდის რაიონში, რომელიც სასწრაფოდ გადასაწყვეტია. ზემდგომიდან დავალებაში რას გულისხმობთ? მე არ ვიცი ახლა ხელისუფალი თქვენ ხო წვეთ ვიღაცას და რაღაცას ათანხმდებთ წვეთ, მაგრამ ადგილზე გადასაწყვეტ ვისაც სასწრაფოდ ჭირდება მოსახლეობა და ან დამეწყრილია ან რაღაც ადგილობრივ ბიუჯეტს, მუნიციპალიტეტის და საკრებულოს დამოუკიდებლად გადაწყვეტს, არჩევს პრიორიტეტებს. აგერ მე მოვისმენი, მე არავის საწინააღმდეგო არ ამაქვს, ვიცნობ ჩვენ ერთმანეთს, ჩვენ საკამათოდ არ მოვსულვართ, არის ალაგალად გზის დასმა, ასეთმა ტერმინმა გაიშვერა. სადაც ფული მონაკვეთებია, ერთბაშად ვერ აშენებულა ქვეყანა. მე აგერ დაბაში ვნახე ერთი პიროვნება, რომლის პერიოდში, საკრებულოს სამჯომრობის პერიოდში, მხოლოდ და მხოლოდ ქედის 79 მეტ სოფელში და უბნებში, მხოლოდ 6 კილომეტრიანი გზა დაიგო იმ პერიოდში აჭარის მთავრობის ხელისუფლების თუ საქართველოს ხელისუფლების დახმარებით. დღეს 79 სოფელის ძირითად ნაწილში, ცენტრებში მისასვლელი და პერიფერიაზე კეთდება. ჩემმა მეგობარმა, ჩემმა ახლობელმა, რომელსაც ძალიან კარგად ვიცნობ, ალაგალაკი არის ხმება ვინმე ხათრით. იქ სადაც ცუდი მონაკვეთია და ის შევსებადია. ეს პრობლემა ერთბაშად ვერ გადაწყდება. მე მაქსოვს მოვდივარ პოლიტიკაში არა, მაგრამ ჩემი მოღვაწეობით კომუნისტების პერიოდიდან და ერთჯერაც არ გახსოვთ არც თქვენ, ჩემო მეგობარო, მიუხედავად თქვენი ახალგაზრდობისა, ერთი სოფლის შესასვლელიც არ იყო არც ასფალტებული, არც ბეტონირებული. არის პრობლემები წალშიც, მაგრამ როგორც არასდროს, მე რაც ვიცი 2017 წლიდან და მანამდე. ამოიწურა. მადლობა პასუხისთვის. ბატონ ლაშა ზაგარაძესთან გადავდივართ. გახარია საქართველოსთვის ნომერი 25. ბატონ ლაშა, თქვენ ეთანხმებით ამ ფორმულით მუშაობს დღეს თვითმართველობა, რომ ადგილობრივი მოსახლეობა ჩართულია პრიორიტეტების შერჩევაში, პრობლემების შერჩევაში, დამოუკიდებელია დღეს ადგილობრივი თვითმართველობები და რა უნდა გაკეთდეს კიდევ უფრო მეტი დეცენტრალიზაციისთვის რეალური თვითმართველობის მისაღებად? ხო, რა თქმა უნდა, არ არის დამოუკიდებელი, იმიტომ რომ ხალხამდე არ მიდის ეს. ხო, არ მიდის ხალხამდე, რომ მაგალითად ჭირდება სოფელს გზა, ხომ? ანუ არის ზიან ხალხმა თუ რა ხდება,
და ინფორმაცია არ აქვს რა არის თვითმართველობა და რა არის ჩართულობა არის დაბალი და ეს აფერფერს განვითარება კი მოსახლეობა არ არის ჩართული ამ თვითმართველობის პროგრამებში ხო გადაწყვეტ მე ვფიქრობ რომ ხალხთან უფრო შეიძლება მუშაობა და ხალხი გადაწყვეტს თუ რა პრობლემა არის და როგორ მოიქცეთ და ანუ ხალხის ერთად შეიძლება საქმის გაკეთება გასაგები კი ბატონო მადლობა ბატონო ევგენ სინცაძე ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო ნომერი 5 თქვენი შეფასება როგორია ბატონო ევგენ აი რუსია მთავარი პრობლემა თქვენი პარტიაც იყო ხელისუფლებაში და ისტორიულად მოდის თვითმართველობის განვითარება თუნდაც იმ პერიოდიდან მოდის და დღემდე კიდე 9 წელი გავიდა და მაინც საუბრობთ პრობლემებზე. აი რატომ დღემდე, აი რა აფერხებს, რატომ დღემდე ვერ გახდა თვითმართველობა სამაგალითო ინსტიტუცია რეგიონებში და მუნიციპალიტეტებში? მე ასე ვიტყვირო, განვითარება იმ დონით და იმ კურსით რომ წასულიყო, დღეს ეს უნდა დამთავრებულიყო 16 წელში. 2016 წელს უნდა დამთავრებული ყველაფერი დასრულებული უნდა ყოფილიყო და განათება კიდევ აქ არის ნაწილობრივ შეუთავსებლობა ნაკლებად ჩართულობა და სხვა მეტი არაფერი აქამდე უნდა დამთავრებულიყო ეს ყველაფერი მეტი მეც ვერ ვიტყვი რა ანუ ხალხის ჩართულობის დეფიციტზე საუბრობ დეფიციტი არა თუ თვითონ საკრებულო ორგანოებიდან მოსახლეობასთან კომუნიკაცია მოსახლეობის ანუ რეალური თვითმართველი ორგანო მუშაობს ხალხის ინტერესების გარეშე ხალხთან ჭიდრო კომუნიკაციაში. ნაწილობრივ. შეთანხმებული არაა კიდევ საერთოს და ყველასთან კონკრეტულ მისამართზე დანიშნული მისამართზე აღიარებს. ვერ მიდის სხვაგან მიდის სხვა კუთხით. გასაგები. ანუ ჩართულობაზეა მაინც აქ. კი ბატონო, მაინც უმეტესად ჩართულობა, ნაკლები და. კი ბატონო. მადლობა პასუხისთვის. ანუ შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენ კიდევ ერთ შეკითხვაზე. კი ბატონო, პრინციპში ამოწურეთ მეორე შეკითხვა ჩვენ და შეგვიძლია უკვე გადავიდეთ მომდევნო საკითხზე. პანდემიასთან დაკავშირებით სეზონური შრომით იმიგრაცია აბსოლუტურად გააჩერა და სიღარიბე ამით კიდევ უფრო გამწვავდა. ქედის მუნიციპალიტეტში მოსახლეობის 40% სოციალურ შემწეობას იღებს, მიუხედავად იმისა, რომ ქედის და მის სოფლებში უკვე განვითარებულია გარკვეულ დონეზე სოფლის მეურნეობა, აგროტურიზმი, შემწეობაზე დამოკიდებული მოსახლეობის რიცხვი დამეთანხმებით, რომ მაინც დიდია. გადავიდეთ ახლა შეკითხვის ნაწილზე. როგორ ფიქრობთ, როგორც საკრებულოს პოტენციური წევრი, რა უნდა გაკეთდეს და რისი საშუალება აქვს ადგილობრივ თვითმართველობას, რომ ადგილზე გაჩნდეს შემოსავლები და მოსახლეობის თითქმის ნახევარი სახელმწიფოს შემწეობის მოლოდინში არ იყოს? ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი პრობლემა, რომლისგანაც თქვენგან კონკრეტულ თქვენს ხედვებს ელოდებიან თქვენი ამომრჩევლები. დანდალოს ადგილობრივი საარჩევნო ოლქიდან დავიწყებთ ამ შემთხვევაში და ევგენ წინცაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. დაინტერესება, მოსახლეობის დაინტერესება, სტიმულის მიცემა ერთ სიტყვით. იმნაირი გარემო უნდა შეუქმნა და პირობები, რომ მოსახლეობა დაინტერესდეს მისამართი კონკრეტული მებოსტნეობა, მაგალითად მეფუტკრეობა, ტურიზმი იქნება განვითარებული თუ რაღაც დარგი, დაინტერესდეს უნდა მიზიდულობა და ჩართულობა ამ კუთხით უფრო პოზიტიურია მოსახლეობისთვის. ჩემი ხედვა და ჩემი აზრი ეს არის. მეტი კიდევ განაჩენი თქვია. გასაგებია. კი ბატონო, მადლობა. ისე მოკლედ. ბატონ ვაშასთან გადავდივართ. ვაშა ზაქარაძე, ახალია საქართველოსთვის 25 ნომერი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ადგილზე გაჩნდეს შემოსავლები, იმისთვის, რომ სოციალური შემწეობის მომლოდინეთა რიგი არ იყოს ასეთი მაღალი და ადამიანები ყვენ დამოუკიდებელი ფინანსურ შესაძლებლობებში და ყველა ოჯახისთვის გაჩნდეს. გასაგებია, ეს პანდემიასთან დაკავშირებული პრობლემაა და არა მხოლოდ თქვენი მუნიციპალიტეტის, მაგრამ ყველაზე მტკივნეული, რაც გამოკითხვებშიც ლიდერობს, თქვენ სათხედავთ საკუთარ თავს, თუ კი ამურჩევის მხარდაჭერა გექნებათ, აი როგორ რა შეგიძლიათ გააკეთოთ ამ პრობლემის გადასაჭრელად? ან უპირველეს ყოვლისა მინდა ვთქვა, რომ
არ არის სოფელი განვითარებული. Არც ერთი სოფელი არ არის განვითარებული და რატომ? ელემენტარულად რომ შევხედოთ, ბავშვები 18 წლამდე ბავშვები მოსაცდელებში არ უნდა ისდნენ და არ უნდა თამაშობდნენ გარკვეულ რაღაცებს და არ არის სოფელში მოწყობილი ისეთი ტურისტული ზონები, ანუ პატარ-პატარა ზონები რომ გაკეთდეს ტურისტულად შეიძლება ესა და კიდე ბევრი რაღაცა შეიძლება, მაგალითად სოფლის მეურნეობას დავუბრუნდეთ, რომ პომიდორი ჩვენთან, ქედის პომიდორი კარგად მოდის, საკმაოდ კარგი მოსავალი იყო წელს. თამბაქოც კარგად მოდის. Ან ყველა ბოსტნეული რაც რომ შეიძლება რომ მოვიყვანოთ, კარგად მოდის. ოღონდ ბაზარზე არ არის წეს. ჩვენი ნამუშევარი არ არის ბაზარზე თასიანი. Და მეუფიქრობ რომ ხალხის ჩართულობით და აი იმ სტიმულით რომ მაგალითად ხალხო ჩვენ გავაკეთებთ, ერთად გავაკეთებთ და ერთიან საქმეს რომ მოვკიდებთ ხელს, მეუფიქრობ რომ უფრო ეკეთებს. სად არის ამაში? ჩემი ჩართულობა ამაში არის რომ მაგალითად არასამთავრობოები არიან კონკრეტულ პიროვნებებთან მიდის ეს არასამთავროები, მაგალითად რომ იყო ასეთი პროექტი, იყო მაგალითად პომიდურის მოყვანაზე არასამთავრობომ დააფინანსა, ოღონ დააფინანსა ერთეულები. მაგალითად, ჯალაბაშვილებში იყო პომიდორზე დაფინანსება, ხარაულაში არც ერთმა არ იცოდა. საერთოდ არც ერთმა არ იცოდა ეს დაფინანსება. ბუნებრივია, ახლა არასამთავრობო ორგანიზაცია მთელი ქედის სოფლებს ვერ უნოყოფს ინფორმაცია არ არის. ჩვენ იმაზე ვსაუბრობთ დღევანდელ გადაცემაში, აი თქვენი ჩართულობა როგორი იქნება, აი თქვენ ხართ ერთგვარი რგოლი მომავალი ხალხსა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის. ამოიწურა ამასობაში ბატონ ლაშას დრო, მაგრამ სხვა სტუმრებმა მინდა უცლებლად გაითვალისწინოთ, რომ თქვენს ჩართულობაზე არის ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული. აი თქვენ რას გააკეთებთ თქვენი ამომრჩევლებისთვის, ვინც ხარს დაგიჭერდა ოთარ ხარაძის დროა, ისევ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს. ბატონო ოთარ, 40% სოციალური შემწეობის მომლოდინე მოსახლეობა, მოდით პირდაპირ ვთქვათ, ეს არის ძალიან ძალიან ცუდი ციფრი. რა შეიძლება რომ გაკეთდეს იმისათვის ადგილობრივ დონეზე, თქვენი ჩართულობით, თქვენი კოლეგების ჩართულობით და ადგილობრივ ხელისუფლების ან თვითმმართველობის ჩართულობით, რომ ამ ციფრზე არ ვიწევდეს მომავალში საუბარი? აი სად არის გამოსავალი თქვენი შეფასებით? გამოსავალი ძალიან საფიქრებელია და ბევრია. აი თქვენ როგორც პირველი კითხვით დავიწყეთ შემოსვლისთანავე, საწარმოებზე აქ აქცენტირება. აი იქ საკონსერვო გაიწერეში გვინის იქ სასაწყობე. ახლა იქ როგორ არის იმპორტული პროდუქცია და როცა სასაწყობო მაცივარი გააკეთა ამ პერიოდისათვის პანდემიამ მოგვისწრო, როცა არა მარტო პროდუქტის გადატანაზე არ იქნება ადგილზე, თამბაქოზე დაისვა პირველი პრიორიტეტი, თამბაქო მევენახეობა, მებოსტნეობა, თამბაქოს დამზადებაზე და ეხლა შემოვიდა ასეთი წინადადება ქალბატონს შორმანიძეს იცნობთ, ყოფილ სოფლის მეურნეობის მინისტრს, რომელიც გადაწყვეტილია, ესეთი წინადადება შემოვიდა შედარებით მაღალ ფასში, ვიდრე დღეს ბაზარშია თამბაქოს მიღების პუნქტები. აი შრომის უნარის გაზრდაზე შემოსული. თუმცა ეს არის სეზონური სამუშაო, ხომ ბატონო? სეზონური სამუშაოა. დასაქმებულთა პრობლემები იყო, არის და ჯერჯერობით საუბედუროდ რჩება. არამარტო სოფლებში, ქალაქებში, მშენებლობებზე და რაღაცა. კლებულობდა, იყო, მე ამ პროცენტს ვაკვირდებოდი, ამ პროცესს რომ იკლებდა სოციალურად დასახმარებელთა სიები, მაგრამ ამ კოვიდმა ისე დაგვარტყა, ორი წლის განმავლობაში ვერ წამოვიდა. ამას თქვენ სტატისტიკა აუცილებლად გვეხნებათ, იქნებოდნენ ჩემი წინამორბედები ან კიდე 8 წლის წინ. მაგალი იყო სოციალურად დასაცმელთა კონტინგენტი, იკლო, ეხლა შეჩერდა და ალბათ ამ ვერაგი დაავადების დამარცხების შემდეგ შრომითი საწარმოების, მცირე მინის საწარმოების კიდე გაზრდის პირობებში ჩვენ სოციალურად დაუცველთა რაოდენობასაც შევამცირებთ და შეძლებულ ოჯახებთა რაოდენობას გავზრდით და განსაკუთრებით ტურიზმი დაგვეხმარება ამაში, ისევ და ისევ.
Mădloba pasăcăsvis, nahot, ramdenat realizebadia ez gegmebi. Gadatuvert baton Rostom Davidadzesan, ertiani natsionaluri mozdraoba. Baton Rostom, ai chuan saubrobdit imaze, rom pandemiam ide upro daamzima mdgomareoba, radgan sezonuri migratsiats gacherda, sezonur samushaobze turketshi midioda. Მნიშვნელოვანი წილი მოსახლეობისა და არჩევნენ ოჯახებს. ახლა ესეც ფაქტობრივად გაჩერებულია. თქვენ გამოსავალს რა შეხედავთ და თქვენ პერსონალურად თქვენ რა შეგიძლიათ თქვენ სამომჩელოს დროს უთხრათ ხოლმე? რა იქნება თქვენი ფუნქცია ამ პროცესში? ჩემი არჩევის პირობებში მე მაქსიმალურად შევეცდები, რომ დავნერგოთ ისეთი კულტურები, სასოფლო-სამეურნეო კულტურები, რომელიც იქნება რენდაბელური და არ ვიყოთ მარტო დამოკიდებული თამბაქოზე, ან რომელიმე კულტურაზე. უნდა დაინერგოს ისეთი კულტურები, მოცვი, ჟოლო, ისეთი კულტურები უნდა დაინერგოს. მხოლოდ თამბაქოზე ვენახი არ წდება, რა თქმა უნდა. თამბაქოც იქნება, ვენახიც იქნება, უფრო პერსპექტიული კულტურები უნდა დავნერგოთ და არა დავნერგოთ მარიხუანა. გარდაგან შემოვლის პირობებში მე ძალიან ბევრი შემთხვევა შემხდა ახალგაზრდებს, აღარ გამოსაუბრებული ვარ. Ara gazli, is es ახალგაზრდობა უკვე ბარხად ულ ფერებში ხედავს ყველაფერს, მათთვის აზრი აღარ აქვს, რომ შენ რა სწავლობ. მარიხუანა არის ლეგალიზებული. Ამას დაგეთანხმებით ვერანაირად, ახალგაზრდობა არის ძირითადი ნაწილი, რომელსაც უნდა შეუქმნათ თქვენ უკეთესი მომავალი მათი ჩართულობით. Არა მარიხუანა, არამედ ჩართულობით. უნდა დავაინტერესოთ. Უნდა იყოს მიგრაციამ და პირიქით, ქალაქებიდან უნდა გაკეთდეს მიგრაცია სოფლებში. არაბეთ მე თვითონ ქალაქში ვცხოვრობ და უნდა წავიდე სოფელში და საკუთარი მეურნეობა უნდა ჩამოვაყალიბო. თუ მეკნება რა თქმა უნდა 4 სეზონზე გავთვლილი ამ შემთხვევაში. აი სეზონურობა არის პრობლემა ყოველთვის სოფლის მეურნეობაში. ერთი სეზონია მოსვენების სეზონი ზამთარი და ქედელი ხალხი ძალიან მშრომელი ხალხია სხვათა შორის და ის სამითვე იმდენ ხორაქს დააგროვებს რომ ის სამითვე ყოფა. რა თქმა უნდა, ტურისტული სეზონი, ინფრასტრუქტურა ტურისტულიც უნდა განვითარდეს. მე მხოლოდ როგორც სოფლის მეურნეობის სპეციალისტი, სოფლის მეურნეობაზე გავაკეთე აქცენტი და კიდე უნდა მივცეთ რეკომენდაცია ხალხს, როგორ მოიყვანოს, როგორ გააკეთოს და რომ დაუდგებთ ქვეჭი, გონი სტიმულიც აიმაღლებს. ყველა ჩივის ნიადაგმა მოსავლიანობა იყო. ნიადაგის მოსავლიანობის შენარჩუნებაზეც უნდა აუხსნა ფერმერს, ახსოვს კომუნისტური დროიდან. გასაგები, ამოიწურა თქვენი დრო სამწუხაროდ. ახლა ზაუჯავნიძის პასუხებს მოვისმენთ, ასევე ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატი. აი, თქვენ რაში ხედავთ გამოსავალს ბატონ ზაურაი? ბევრი მოსაზრება გამოითქვა, ბევრი დაუშვათ მართველი გუნდის წარმომადგენელი საუბრობს იმაზე, რომ პანდემია გახდა ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ სოციალურად ერთ-ერთი მიზეზი, რამაც სოციალური შემწეობაზე დამოკიდებული მოსახლეობის რაოდენობა გაზარდა ისევ, კლებისგან მიდიოდა. აი ახლა რაში ხედავთ თქვენ გამოსავალს და აი თქვენ რას თავაზობთ თქვენს ამომრჩევლს არჩევის შემთხვევაში, ან როდესაც საკრებულოს წევრი გახდებით, თუნდაც მაშინ თუ ისინი აგირჩევენ. აი სად არის გამოსავალი, რომ არ საუბრობდეთ ამდენ შეჭირვებულ ოჯახზე? მე პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ეს თავრობა უნდა წევიდეს აუცილებლად, რომ ჭაობიდან ამოვიდეს საერთვენი საქართველო და უკუსლით არ იყოს და წინსვლით წევიდეს. პირველ რიგში მაგას ვიტყვი. და მე იმას ხედავ, აი თქვენ გითხარით პანდემია, როგორც ასე პანდემია 2 წელია თუ რაღაცა და აიგენი სათავეში არის 9 წელია. ხო, სწორედ ვაუბრობ. 9 წელია. 9 წელია და 9 წელია ხომ კორონა არა და პანდემია არა. იქამდე სად იყო? რამე გაკეთდა ჩვენთვის? აი ჩვენ მე მაგალითად მე ქედაში მე უყურებ რამე არ გაკეთებულა, არაფერი არ გაკეთებულა ისეთი საინტერესო რომ გლეხისთვის არა თავრობის ინტერესში არ შედის რომ გლეხისთვის წინსვლა იყოს. იყოს მაგალითად მე მაგ მაგალითად თევზის ბასენები კალმახი გამომყავს, მაგ რესტორანი, მაგ მაღაზია და არ შედის თავრობის ინტერესში მე რომ რაღაცა გამიკეთოს და მეხმაროს აქეთ და უშვათ არასამთავრობო და უშვათ რაღაცა იქი დაგეხმაროს ეს თავრობა. აი მაღაზე მსჯელობს უბრალოდ და ისად საჭიროებს მოსახლეობა გასაძლიერებლად დახმარებას ასეთ შემთხვევაში. უპროცენტო კრედიტები მაგალითად
უპროცენტო პირველ რიგში ვაგი. არასამთავრობოს დახმარება დაუშვათ. მე ჩემი ხელით მაქ, ჩემი მონაწილეობით მაქ გაკეთებული აი ყველაფერი. ზვარის ცენტრი ეკლესიასთან. გაკეთებული მაქ რესტორანი, მაღაზია ჩემი ხელით. ბატონო. ხო და მე იმას ვიტყვი, მე ვთხო მაყურებელს და ყველა ჩემ კედელებს შემოვილოს ჩემი თავი, თხო რომ 2 ოქტომბერს გააკეთოს არჩევანი, სწორი არჩევანი. და ხელ საქართველოს თხო რომ გააკეთოს სწორი არჩევანი, რომ ეს ქვეყანა უკუსულით მიდის და წევიყვანოთ წინსვლით. ამას თხო ჩემ ქვეყანას. გასაგები, ამოიწურა თქვენი დრო ირინა ბოლოშეკი. კი ბატონო, მადლობა პასუხისთვის. თუმცა პასუხი უნდა მოვისწრო. ამირან ბოქვაძის პასუხის დროა, გახარია საქართველოსთვის. ბატონო ამირან, მიკროფონი არ გეჭირათ, მაგრამ გესმოდა რომ პროცენტებიო თქვენ შეაშველეთ თქვენს კონკურენტს ამ შემთხვევაში რაღაც არგუმენტი. თქვენ როგორ ფიქრობთ? აი რა, ანუ ადგილობრივი ბიზნესი უნდა განვითარდეს, რა შეხედავთ გამოსავალს, რა გააკეთოს ხალხმა, რომ არ იყოს სახელმწიფო შემწეობის იმედად და აი ეს არ იყოს სანატრელი მათთვის, რომ აი იმ ბაზარში მოხვდეს სამწუხაროდ ასეთი თქვესმის, რომ რაღაც შემოსავალი რო დაუფიქსირდეს, დარჩება სოციალური შემწეობის გარეშე. აი ეს რეალობა რომ არ იყოს, რა შეიძლება გაკეთდეს მუნიციპალიტეტში? უნდა გაკეთდეს პირველ რიგში სოფელში მასხოვებელ ხავს, არ უნდა განსხვავდებოდეს ვინმე თუ ყავს იმას თანამშრომელიან და სადმე მუშაობდეს და ღებულებდეს 40 ლარიანი დახმარებები და რაღაცა. იმასაც დადიან ოცნება კარისკარ და შანტაჟებენ რომ თუ ჩვენ არ მოგცემთ ხმას, ჩაგირსით ან სამუშაოს დაგატოვებინებთ. აი, აგერა ხალხით და გააქვთ ამის ფაქტები. როგორ? რა თქმა უნდა, მაგ ძალიან ბევრი. ასეთ აი ოცნება რასაც აკეთებს, ხო? ასეთ თავრობას არ გაუგეთები ასეთიდან. როგორ რეაგირებთ ამ ფაქტებზე, თუ ეს ინფორმაცია თქვენ გადამოწმებული გახდეს? საშეგიძლიათ კარისკარ დაუდივარ ყველა ოჯახში. მეც თავი მასხოვრებელი ვარ, თავი მკვიდრი ვარ და მეუბნება ვინც მისცემს არ გინდა მოსვლა ჩემთან. მუშაობ და რამე პრობლემები არ შემექმნას, ვაი თუ ვერ გადიჩქენ. მე თუ ჩვენ თუ ვერ გავედით, გიორგი ბატონმა, გიორგი გახარიამ ვერ დააგროვა ხმა და ამ და მე ვერ მოვედი მაჟორიტარ დეპუტატთან ჩათვალეთ რომ აი აშანტაჟებენ რომ ის დატოვებს და იმ დაატოვებინებენ სამუშაოს. ძალიან ბევრი ფაქტებია ამისა. ხო და მე ვთხოვ ჩვენს ამომრჩეველს რომ ნუ გეშინიათ, ვერავინ ვერ შეგეხება თქვენ, ვერავინ ვერ დაგატოვინებენ სამუშაოს და ვერავინ ვერ მოგიხსნის მაგ დახმარებებს პირიქით. გიორგი, ბატონი გიორგი გახარია რომ მოვა სათავეში, პენსიებსაც დაგიმატებს, დახმარებებსაც მოგცემს და იქნება ძალიან მაგარი ცხოვრება და მხარი დაუჭირეთ ხთოთა 2 ოქტომბერს. ნუ მიიცემთ იმის საშუალებას რომ გაშანტაჟოს ოცნება და არ დაუჭიროთ სწორი არჩევანი გააკეთეთ. დასაქმებასთან დაკავშირებით დასაქმებასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა მიიცეთ იმის საშუალება ხავს 1% კრედიტები 10 წლით კრედიტია მხოლოდ გამოსავალი. გამოსავალი რა თქმა უნდა არის. ამოიწურა ამასობაში თქვენი დრო, ამიტომაც ყოველთვის ხოლმე ხოლმე სტუმრებს რომ აი კონკრეტულ კითხვასთან მიმართებით კონკრეტული პასუხები უთხრა თქვენს ამომრჩევლს. ისევ თქვენ და სასიკეთოდ და თქვენი ამომრჩევლების სასიკეთოდ. დავასრულებ. და სწორედ აი თქვენს პროგრამულ პრიორიტეტებში უნდა იყოს ეს ბევრ პარტიას ჯერ კიდევ არ აქვს ეს წარდგენილი, მაგრამ ვისაც აქვს ამ პროგრამულ პრიორიტეტებში მუნიციპალიტეტის განვითარება აი ქ უნდა იყოს გაწერილი და არის კიდეც გაწერილი ზოგიერთს ვისაც აქვს. სწორედ ამიტომ გეკითხებით რომ აი თქვენს ხალხ რა არის, რა ბერკეტი არსებობს თქვენს ხალხ ამ რეალობის შესაძლებლად. მადლობა ყველას. ჩვენ პრინციპში სამივე კითხვა დავსვით. არა, დამასწრებელი კითხვის იყო, რაც ჩვენ ჩაგეკითხეთ და გამოვიდეთ. კი ბატონო. ეს ხდება მაშინ თუ ჩვენ გვექნება კითხვა თქვენ გადაცემის ფორმატი, გადაცემის ფორმატი ამას არ ითვალისწინებს, ეს არ არის. აბსოლუტურად თანაბარ პირობებში მოგიწიათ კითხვებზე პასუხი. კი ბატონო, მოვისმინეთ ჩვენ გადაცემაში. ყველა კანდიდატისას მადლობა რომ მომძანდით, მაგრამ გადაცემის ფორმატს ვერ დავარღვევთ. ბატონო, გადაცემის ფორმატს ვერ დავარღვევთ. დიდი მადლობა. ყველა თანაბრად ჰქონდათ საშუალება გეპასუხოთ და ამ 2-წუთიან პერიოდში გამოგეთქვათ თქვენი ამომრჩევლისთვის, არა მხოლოდ თქვენი ამომრჩევლისთვის, გეთქვათ რატომ უნდა დაგიჭირო მხარი ამ კონკრეტულ კითხვაზე პასუხების საშუალებით.
მადლობა თქვენ ყველას. წარმატებებს გისურვებთ და პირველ რიგში ჩვენს ამომრჩევლოს უსურვებთ წარმატებას სწორი არჩევანის გაკეთებას. ამი დავასრულეთ გადაცემის პირველი ნაწილი. ჩვენ შეგვიძლია მაყურებელს ვთქვათ, რომ სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით და ჩვენ წარმოგიდგენთ ქედის მე-80 ოლქის მე-5, მე-6 და მე-7 ადგილობრივი მაჟორიტარული ოლქების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს. შუახევი, ომარ დაგიძე. ქართული ოცნება, განვითარება ყველა რეგიონს. გიორგი ლომია თბილისის მერა, იმარჯვებ ჩვენ, იმარჯვებ შენ, იმარჯვებ შენ, იმარჯვებ საქართველო. დავით თარხარმოურავი ირმაინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, საარჩევნო ნომერი 8. ასეული ხელისუფლების პირობებში საგარეო ბალმა 33,487,000,000 აქციაზე აღგაცელება შეუძლებელია. საქართველოს ჯილდება მესამე ძალა სტრატეგია აღმოჩენებული. შემოხაზეთ. მეტი თვითმართველობა ნიშნავს რეგიონების სწრაფ განვითარებას, სახელმწიფო სერვისების მეტხელ მისაწვდომობას, ყოველი კონკრეტული რეგიონის სპეციფიკასა და საჭიროებაზე მორგებული პროექტების განხორციელებას. ევროპელი დემოკრატები, შემოხაზეთ. პირველი, ხოლო ბატონს გონდეს საკუთარი ბინა. მეორე, მოიცავს პარკების პრობლემები. მესამე, განაცხადოს სოციალური პროგრამები. მეოთხე, რაც შეიძლება მეტი სიმწონე ხალხს. კომფორტული ბატონი. ხულო, ვახტანგ ბერიძე. ქართული ოცნება, განვითარება ყველა რეგიონს. თუ ჯერ კიდევ არ ვიცნობ, მე ვარ მიშკა და დავიბადე დამოუკიდებელ საქართველოში. სწორედ ამიტომ მესმის რასაშენ თავისუფლება, სამართლიანობა და ზრუნვა. გაბედე ცხელებები, აი ჩემი მიშკა თბილისის მერე. შემოხაზე 10. აკური გიორგი კიცაძე, აჭარის უმაღლესი საწოტები. ჩემი ერთ-ერთი გამორჩეული ლიდერი აჭარაში, გიორგი ბატონიშვილი იქნება შეთანხმებული კანდიდატი ოპოზიციის. ხელოჩაური, ზაზა დიესამიძე. ქართული ოცნება, განვითარება ყველა რეგიონს. საქართველო ჩვენი სახლია. რატომ ვაძებთ ჩვენს სახლს? გიორგი ლომია თბილისის მერა, იმარჯვებ ჩვენ, იმარჯვებ შენ, იმარჯვებ შენ, იმარჯვებ საქართველო. დავით თარხარმოურავი ირმაინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, საარჩევნო ნომერი 8. ევროპელი დემოკრატები, შემოხაზეთ. თუ ჯერ კიდევ არ ვიცნობ, მე ვარ მიშკა და დავიბადე დამოუკიდებელ საქართველოში. სწორედ ამიტომ მესმის რასაშენ თავისუფლება, სამართლიანობა და ზრუნვა. გაბედე ცხელებები, აი ჩემი მიშკა თბილისის მერე. შემოხაზე 10. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ჩვენ დღეს ქედის მე-80 ოლქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს წარმოგიდგენთ გადაცემის ამ ნაწილში. მე-5, მე-6 და მე-7 ოლქების კანდიდატებს გაგაცნობთ. ქედის მე-80 ოლქში 15,650 ამომრჩეველია რეგისტრირებული და ამომრჩევლები 2 ოქტომბერს ქედის საკრებულოს 21 წევს აირჩევენ. აქედან 7 მაჟორიტარი იქნება, 21 კი პროპორციული სიით იქნება არჩეული. ქედის მე-80 ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატები 7-მა საარჩევნო სუბიექტმა წარადგინა, რომელსაც ახლა ჩემი კოლეგა ირინა კურუა გაგაცნობთ. და წარმოგიდგენთ ამ სუბიექტებს და ასევე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს. მე-5 ოლქი, ეს არის მერისი ოქტომბერი.
Ջեմալ Շարაძე, Լելո Սարչևնո նոմերի 9, Ջամբուլ Թուրմանიძე, Գախարիա Սակարտովսկիս նոմերի 25, Մամուկա Գոգոլիշვილი, Քართული Օծնება Դեմոկրատიული Սակարտովո 41, Թեյմուրას Կոնցելიძე, Սաինიციატივო ჯგუფი նոմերი 41. Պირველი მაისის ოლქი, Զიათ Ფარტენაძე, Ერთიანი ნაციონალური მოძრაობა նոմերი 5. Ნუკრი Წითელაძე, Գახარია საქართველოსთვის ნომერი 25. ჯიმშერ სამნიძე, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო 41. მახუნცეთი დოლოგანი, აი ამ ოლქში რეგისტრირებულები არიან საიმე შოთაძე, დავით თარხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი ნომერი 8, რომან ბედინაძე, ლელო ნომერი 9, მზია საფარიძე, გახარია საქართველოსთვის ნომერი 25 და ლევან ვერძაძე, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ნომერი 41. სამწუხაროდ, როგორც ხდება ირინა, ამ კანდიდატებს შორის, ჩვენს მიერ ჩამოთვლილი კანდიდატებს შორის აღმოჩნდნენ ისეთი ადამიანებიც, რომლებმაც დღევანდელ ეთერში მონაწილეობა სხვადასხვა მიზეზის გამო ან ვერ შეძლეს, ან უარი განაცხადეს. აქედან გამომდინარე, ჩვენ მათაც გავაცნობთ ახლა მაყურებელს. მამუკა გოგოლიშვილი, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ნომერი 41 საარჩევნო, თეიმურას კონცელიძე, საინიციატივო ჯგუფის მიერ წარდგენილი კანდიდატი საარჩევნო ნომრით 51, ჯიმშერ ნუკრი წითელაძე, გახარია საქართველოსთვის საარჩევნო ნომრით 25, ჯიმშერ სამნიძე, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო საარჩევნო ნომერი 41, საიმე შოთაძე, დავით თარხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი საარჩევნო ნომერი 8, ლევან ვერძაძე, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო საარჩევნო ნომერი 41. კი ბატონო, და აქვე წარვადგენ ახლა ჩვენი გადაცემის სტუმრებს. მათ ვინც მიიღეს ჩვენი შეთავაზება და დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობაზე თანხმობა განაცხადეს, ესენი არიან: ბატონ ჯემალ შარაძე, ლელო საარჩევნო ნომრი 9, ეს არის კიდევ ერთხელ გამიმეორებ, მერისი ოქტომბერის ადგილობრივი საარჩევნო ოლქი, ჯუმბერ თურმანიძე, გახარია საქართველოსთვის საარჩევნო ნომრით 25, გადავიდეთ პირველი მაისის ადგილობრივ საარჩევნო ოლქში, ზვიად ფარტენაძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, საარჩევნო ნომერი 5, გადავიდეთ ახლა მახუნცეთი დოლოგანის ადგილობრივ საარჩევნო ოლქში, რომან დოლაბერიძე, ასევე ლელო საარჩევნო ნომრით 9. და ვიდრე ფორმაზე ვისაუბრებ, ლაშა, ჩვენს მაყურებელს აუცილებლად უნდა უთხრათ, რომ სამწუხაროდ ადამიანები, რომლებიც უნდა მოსულიყვნენ გადაცემაში მონაწილეობის მისაღებად, აღმოჩნდა, რომ მათ მოულოდნელად გითხრეს უარი, ამიტომაც ჩვენ ფაქტობრივად ეთერის დაწყებამდე. კი ბატონო, ამიტომაც მინდა ისიცოს მაყურებელმა, ასე რომ ჩვენ შეკითხვებს ვერ უპასუხებენ ნუკრი წითელაძე, გახარია საქართველოსთვის ნომერი 25 და მზია საფარიძე, ასევე გახარია საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, და ჩვენ პირდაპირ ეთერშივე მოგვიწევს ამ ადამიანების ამოკლება ჩვენი სცენარიდან. მადლობას მოახსენებ ჩვენ სტუმრებს, ვინც მოვიდა, ვინც იღებს მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. გადაცემის ფორმატი კი ასეთია: ჩვენ შევარჩიეთ კითხვები იმ ადამიანების საჭიროებებიდან და ინტერესებიდან, რომლებიც აუცილებლად რომელიმე თქვენგანს მაინც დაუჭერს მხარს. თქვენ თითო კითხვაზე პასუხისთვის თანაბრად დაგეთმობათ 2-2 წუთი. საჭიროების შემთხვევაში, იმის შემთხვევაში, თუ ბუნდოვანია პასუხი ან დაუსაბუთებელია თქვენი არგუმენტი, ამ შემთხვევაში შეიძლება გამოვიყენოთ დამაზუსტებელი კითხვები, ამისთვის დაგეთმობათ თითო წუთი. კითხვები დაისმება თქვენი საარჩევნო რიგითი ნომრების რიგითობის მიხედვით, ჯერ ზრდადობის შესაბამისად, შემდეგ კი კლების შესაბამისად. და პრინციპში შეგვიძლია ჩვენ დავიწყოთ ახლა გადაცემის არსებითი ნაწილი, კითხვები და პირველ თავდაპირველად, რა თქმა უნდა, არც გადაცემის საკითხის. ქედის მუნიციპალიტეტის მერის ინფორმაციით, მუნიციპალიტეტის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ფართობი 5093 ჰექტარს შეადგენს და მოსახლეობის 70% არის სოფლის მეურნეობით დაკავებული. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ შრომისუნარიანი მოსახლეობის 70% დიდი ნაწილი დამოკიდებულია სოფლის მეურნეობაზე, აქედან მიღებულ შემოსავლებზე. სოფლის მეურნეობის პროდუქტები ქედაში, თქვენს მუნიციპალიტეტში, გამოირჩეოდა მაღალი ხარისხით და ყოველთვის ეკოლოგიურად სუფთა იყო ბაზარზე. ჩვენ გვახსოვს, რომ თამბაქოს მთავარი მიმართულების
მიმართულების არმოებაში ჩართულ ადამიანებს ჰქონდათ პრობლემა შეფერხება და აქციები ახსოვს ჩვენს მაყურებელს კარგად, როდესაც აქციების გადასახადი უნდა დაწესებულიყო, თუმცა საბოლოოდ უნდა ითქვას, რომ აჭარის მთავრობის გადაწყვეტილებით დღეს მეთოთუნეები კვლავ თავისუფალი არიან ამ გადასახადისგან. მაგრამ ადამიანები ამბობენ, რომ შესაძლებელია ხვალდაზე აღარ იყოს პრიორიტეტული ეს მიმართულება ქედისთვის, თუ კი არ იქნება სახელმწიფოსგან ხელშეწყობა, წამახალისებელი პროექტები. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ? აი, რა ტიპის პრობლემებს აწყდებიან მეთოთუნეები და კონკრეტულად, აი, რა ტიპის დახმარების მოლოდინში არიან? რამ შეიძლება სტიმულის გაზარდოს, შემოსავლების გაზარდოს ამ ადამიანების და თქვენი ჩართულობა როგორი იქნება, როგორც მომავალი დეპუტატებისა, თუ კი თქვენ მხარდაჭერას მოიპოვებთ? პირველი ამ კითხვაზე გვიპასუხებს ბატონი ჯემალ შარაძე. ლელო ნომერი 9. 2 წუთი ბატონ ჯემო. მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა იმისთვის, რომ გვაძლევთ საშუალებას ჩვენ ამომრჩევართ თქვენი ეთერიდან. ყოველთვის ერთხელ კიდევ მივესალმოთ, მივმართოთ, მივაწოდოთ ჩვენი ინიციატივები. კარგი იქნებოდა, რა თქმა უნდა, აქ თუ ვეხილავდით დღეს მართველი პარტიიდან ჩემს ოპონენტებს, მაგრამ რატომღაც როგორც სხვა დროს პატიჟებს სოფელში და ვერ მოდიან ჩვენთან ერთად, ასევე ვარით ქვეს აქ მოსვლაზე. ალბათ ამომრჩეველი მიიღებს სათანადო გადაწყვეტილებას ამის შესახებ. რაც შეეხება თამბაქოს წარმოებას ქედის რაიონში, თამბაქო ოდითგან არის ძირითადი კულტურა ჩვენი მოსახლეობის, დაწყებული შვახევის მაღალი სოფლებიდან ქედის დაბალ სოფლებში ჩამოსვლამდე. ძირითადად გასულ საუკუნეში თუ რამე ხალხმა მიაქცია და თუ რამე კარგ ნაშენ კაპიტალურ სახლებს იხილავთ ჩვენ სოფლებში, ყველა არის თამბაქოს ანაზღაურებიდან მიღებული თანხით გაკეთებული. დღეს გასულ წელში თამბაქომ ფასი მოიმატა, 100 ლარზე ავიდა და დიდმა თუ პატარა ნაკვეთის მქონე ადამიანმა ისურვა თამბაქოს დარგვა წელს. რამაც გამოიწვია ახლა ფასის ვარდნა, რაშიც არ ერევა სახელმწიფო, ვერ არეგულირებს ფასებს. ჩემი არჩევის შემთხვევაში, როგორც საგრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი პოტენციური, შემიძლია შევპირდე ჩემს მოსახლეობას, რომ მაქსიმუმს გავაკეთებ იმ თვალსაზრისით, რომ სახელმწიფომ თავისი როლი შეასრულოს თამბაქოს მიღება, გასაღება, ბაზრის დარეგულირებაში. რაც შეეხება გასული წლის აქციებს, თქვენ რაც ახსენეთ, მე შეგაბეჭდილება მჩება, რომ ეს იყო მართული აქცია იმისათვის, რომ აი აქციზი არ დადებოდა გასაღით თამბაქოს, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ქორვაჭრების ხელში. ამოიწურა სამწუხარო თქვენი დრო, ამიტომ ეცადეთ, რომ ყოველთვის მთავარი სათქმელი მოაქციოთ ამ 2 წუთში. ჯამბულ თურმანიძე გახარია საქართველოს საარჩევნო ნომერი 25. ბატონ ჯამბულ, თქვენ რამდენად იცნობთ იმ პრობლემებს, რომელზეც გლეხები საუბრობენ, ფერმერები საუბრობენ და რაში არის გამოსავალი? თქვენი კოლეგაც აღნიშნავს და არაერთი თქვენი კოლეგა აღნიშნავს, რომ მეთუთუნეობა თქვენი მუნიციპალიტეტის, განსაკუთრებით სოფლების მოსახლეობისთვის არის შემოსავლის ძირითადი წყარო. როგორ უნდა გაძლიერდეს ეს დარგი და რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ჩვენ საუბრობდეთ წარმატებებზე, უფრო მეტ შემოსავალზე, უფრო მეტად განვითარებულ ამ კულტურაზე და არა იმ პრობლემებზე, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ? მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენს ტელევიზიას, მოგესალმები ქედის ამომრჩეველს და განსაკუთრებით მინდა მოგესალმო დიდი მერისის, მეძებნის და ოქტომბრის ამომრჩეველს და წარმატებები და ჯანმრთელობა მინდა უსურვო მათ. რაც შეეხება სოფლის მეურნეობას, ამ დარგს, ეს დარგი სხვათაშორის არის სტრატეგიული მნიშვნელობის დარგი და ამაზე დამოკიდებულია ქვეყნის ეკონომიკა, ეკონომიკის განვითარება. ჯერ კიდევ ამ დარგში წარმოჩენილი პრობლემები დაიწყო ჯერ კიდევ კოლმეურნეობის დაშლის შემდეგ და მიწაზე
არასწორი განაწილების დროს, როცა ფაქტიურად სახელმწიფო არაფერი იზრუნა ამასთან დაკავშირებით. რაც ეხება თამბაქოს, ეს არის ტრადიციული დარგი და პლუს იმას, რომ ეს კი ბატონო, თქვენ როგორ შედავთ, როგორ უნდა განვითარდეს ეს, როცა წინა წლებში ფასები იყო, ეხლა მოსახლეობამ დარგო დიდი რაოდენობით, გაჯერდა ბაზარი, უკვე დაიწყეს ფასების დავარდნა და ერთადერთი იგი ის, რომ ჩვენთან ქედაში აშენდეს ქარხანა, რომელიც მიიღებს ამ პროდუქციას თითქოს მარტო გამოიწურა თქვენი დრო სამწუხაროდ გამოიყენეთ ძალიან კომპაქტურად თქვენი დრო იმისათვის, რომ გააკეთონ მთავარი აქცენტები პრობლემას. და გადავიდეთ ჩვენს მომდევნო სტუმარზე, კანდიდატი ზვიად ფარტენაძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, პირველი მაისის ოლქია ეს. ბატონზე, თქვენ პერსპექტივაში როგორ ხედავთ, რა უნდა გაკეთდეს, რომ აი მაგალითად გასაღების ბაზრის გარეშე არ დარჩეს თამბაქოს წარმოებაში ჩართული მოსახლეობა და უფრო შემოსავლიანი გახდეს ეს დარგი? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება სოფლის მეურნეობას, აქ ჩემმა კოლეგებმა ძალიან დიდი დრო დაუთმეს მეთამბაქოებას. მე აქცენტი უნდა გავაკეთო პირველ მაისის თემში, ზოგადად თამბაქო მოყავთ, მაგრამ არსებობს სხვა სოფლის მეურნეობის განვითარების პერსპექტივა, ესენი მეფუტკრეობა, ასევე არის მეტყილეობა, ვენახი, რომელიც შეიძლება ვაქციოთ სოფლის მოსახლეობის შემოსავლის წყაროდ. მე ამაში ფიქრობ თუთუნის, რა თქმა უნდა, მაგრამ ფიქრობ ყველაზე პირველი რაც უნდა ჩვენ გავაკეთოთ, მაქსიმალურად მეტი ტურისტი უნდა მოვიზიდოთ და ამ ტურისტების მეშვეობით ჩვენს მოსახლეობა შეუძლია შემოსავლის წყაროდ აქციოს თავისი თხილიც, თავისი თაფლიც და ღვინოც, ასევე თამბაქოც. გასაგები. მადლობა თქვენ პასუხისთვის. და რომან ბედინაძე ლელოს არჩევნო ნომრი 9 გვიპასუხებს ამ შეკითხვაზე. ახლა ბატონ რომან, ტრადიციული მიდგომები, რომელიც მე თუთუნეობა უდიდგანვე იყო, თქვენი კოლეგები აღნიშნავენ ქედისთვის, მთავარი კულტურა, შემოსავლის წყარო და ასე შემდეგ, მაგრამ ტრადიციული მიდგომები, რომელიც არსებობდა და რომლითაც დღემდე მოდის გლეხი, ფერმერი და მოყავს თუთუნი, ეს არის საკმარისი? იქნებ ტექნოლოგიური განახლება სჭირდება ამ პროცესს, იქნებ სხვა ხელშეწყობა, სხვანაირი ხელშეწყობა ჭირდება და თვითონ გლეხებსაც იქნებ სჭირდებათ საკუთარ თავში ძიება გარკვეული პრობლემებისა და მარტო არ იყოს სახელმწიფოს, რომ ისინი არ დარჩენ მარტო სახელმწიფოს მომლოდინეები, რომ თვითონ აუწყონ ფეხი ამ ყველაფერს. აი ვენი აზრი როგორია ამასთან დაკავშირებით და დეპუტატად არჩევის შემთხვევაში რითი რა ხერხები დაეხმარებით? თუნდაც თქვენი საარჩევნო ოლქის, ადგილობრივი ოლქის მოსახლეობას ამორჩევს იმაში, რომ განავითარონ ეს დარგი საკუთარ მეურნეობებში. პირველ რიგში მოგესალმებით ჩემს ქედას, მაგუმცეთ თოლოგას, რა ყველა ქედის ამორჩევს, მადლობა თქვენს ეთერს რომ მოგვიწვევთ. ჩვენ ყველა ვიცით, რომ ლელო საქართველოს პარლამენტ, საქართველოს პარლამენტში აქვს ფრაქცია, რომელი ფრაქცია დღეს მუშაობს კანონ პროექტზე აქციასთან დაკავშირებით, შეცვლის თაობაზე. მეთამბაქეობა ქედაში ძალიან დიდია შემოსავლის წყარო, ამიტომ ქედა სჭირდება ლაბორატორია და მიმღები პუნქტი, რომელი ლაბორატორიაც განსაზღვრავს თამბაქოს ხარისხს და თამბაქოს ფასს. ფასი უნდა დაადგინოს სახელმწიფომ და არა ბაზრის ვაჭარმა. ახლა რითი დგინდება ხარისხი? აი ფერით, მხოლოდ შეფერილობით? ხალხს ადგენს ლაბორატორია, არა გაქვთ? აი ლაბორატორია, არა გაქვთ? ლაბორატორია სჭირდება ცვლილებები კანონში აქციასთან დაკავშირებით და
ამის შემდეგ ლაბორატორია აუცილებლად საჭიროა მაღალმთიან რაიონში, თუნდაც ერთი. აქ მინიმუმ 50 კაცზე დასაქმებაზეა. მიმღები პუნქტი აუცილებლად უნდა იყოს და იმ მიმღებმა პუნქტმა უნდა მოამარაგოს ქედის შვახევის და ხულოს და ბათუმის ბაზარიც და საზღვარგარეთ მან უნდა გაიტანოს ჩვენი თამბაქო. თუ საზღვარგარეთიდან შემოდის, ჩვენი თამბაქო რატო არ უნდა გავიდეს? ანუ გაქვთ ამბიცია ექსპორტამდე? აუცილებლად ჩვენი თამბაქო საუკეთესოა განსაკუთრებით ქედისა და აუცილებლად უნდა გავიდეს საზღვარგარეთ და მოამარაგოს და ჩვენი ბაზარიც. გასაგებია აბსოლუტურად თქვენი მოსაზრება. ამასთან დაკავშირებით პირველი შეკითხვის დრო და შესაბამისად პასუხებიც ამოიწურა ამით. ირინა, მე გადავალ ახლა მეორე შეკითხვაზე. საქართველოს 2014 წლიდან აქვს ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი. ადგილობრივი თვითმმართველობა ამ კოდექსით არის თვითმმართველი ერთეულის ტერიტორიაზე მცხოვრებ მოქალაქეთა უფლება და შესაძლებლობა მათ მიერ არჩეული ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების მეშვეობით გადაწყვიტონ ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხები. ანუ მთელი არსი ადგილობრივი თვითმმართველობისა ამ კოდექსით არის ეს. ევროპული ქარტის მიხედვით კი ადგილობრივი თვითმმართველობა ნიშნავს ხელისუფლების ადგილობრივი ორგანოების უფლებასა და შესაძლებლობას კანონის ფარგლებში მოაწესრიგონ და მართონ საზოგადოებრივი საქმეების მნიშვნელოვანი წილი მათი პასუხისმგებლობითა და ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესების შესაბამისად. ქარტიით აგრეთვე ევროპულ ქარტიაზე საუბარი, განსაზღვრულია, რომ თვითმმართველობას უნდა ჰქონდეს განსაზღვრული საკუთარი ის რომ საკუთარი კომპეტენციები აქვს, ფინანსური რესურსები გააჩნია და მატერიალური რესურსი, რათა დამოუკიდებლად წარმართოს მისი შიდა საქმეები. 2018 წლიდან საქართველოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ და პარლამენტმა ერთდროულად გააკეთეს განაცხადი იმ ძირითადი მიმართულებების შესახებ, რაზეც უნდა აიგოს დეცენტრალიზაციისათვის საჭირო ქმედებები. ესენია მუნიციპალიტეტების უფლებამოსილების ზრდა, ფინანსური გაძლიერება, ადგილობრივი ეკონომიკის წახალისება, მუნიციპალიტეტების როლის გაზრდა, ინტერმუნიციპალური თანამშრომლობის გაღმავება, ადგილობრივი საჯარო მოხელეების კვალიფიკაციის უფრო მეტად ამაღლება. თქვენი აზრით, რამდენად ახერხებს დღეს ადგილობრივი თვითმმართველობები და კონკრეტულად ქედის ადგილობრივი თვითმმართველობა რამდენად არის შესაბამისობაში იმ ყველაფერთან, რაზეც მე ვსაუბრობდი ამ რამდენიმე წუთის განმავლობაში? დავიწყებთ მახუნცეთი დოლოგანის ადგილობრივ საარჩევნო ოლქიდან და რომან ბედინაძე ლელო მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გვიპასუხებს. ისევ კლებადობის მიხედვით მივდივართ ამჯერად შეკითხვების დაპასუხების ნაწილში. რამდენად არის დღეს ის ყველაფერი დამოუკიდებელი და ძლიერი? ადგილობრივი თვითმმართველობა. ადგილობრივი თვითმმართველობა მოიხსენებათ, რომ იყოს უნდა ხალხთან ერთად ჩაბმული, მაგრამ ხალხი ცალკეა, თვითმმართველობა ცალკეა, საკრებულო ცალკეა. როცა ბიუჯეტი იხილება კაბინეტში, იხილება დარბაში, ხუთი ან ათი წარმომადგენელის ერთად, ეს თვითმმართველობა არის. ბიუჯეტი უნდა დაიგეგმოს ყველა სოფელში, ყველა თემში უნდა დაიგეგმოს ბიუჯეტი. იმს თუ რა ჭირდება იმ სოფელს, თუ რა ჭირდება იმ თემს, თუ რა ჭირდება კონკრეტულ ადამიანზე, თუ გინდა რომ იყოს განსაზღვრული. ჯერდით რაც შეეხება მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურას და იმას, დღეს მახუნცეთ მე კარგად გავაკეთე თითქმის 70% და ძალიან ცუდ რამეს შევხვდი. თან წინამოწმების საკრებულოს დეპუტატი ვიყავი მე. დღესდღეობით ღმერთმა დაიფაროს, სახანძრო ვერ მივა ეზოში. ზედა მახუნცეთში გაგიჟებული ვარ, გზარო არ იქნება ასფალტირებულს დავანებოთ თავი უბრალოდ ბეტონის საფარეთა.
სასტაფო ვერ მივა, ძალიან ცუდღეშია თვითმართველობაც, რაიონის და მოსახლეობაც. ბოლოს და ბოლოს ხომ უნდა დავადგეთ 1.75 უნდა გადაწყდეს, რომ თვითმართველობა შეუძლია უბრალოდ ელემენტარულად. ანუ დამოუკიდებლობის არქონა არის პრობლემა ამ შემთხვევაში, ანუ გადაწყვეტილებების მიღების დროს რა ქმნის პრობლემას? პრობლემას გადაწყვეტილების მიღების დროს ქმნის ის გარემოება, რომ იქ მოსახლეობას კი არ ეკითხებათ, რომ კონკრეტულად რა ჭირდება იმ სოფელს. კაბინეტებში გადაწყვეტავენ და ჩამოწერენ ბიუჯეტს და ხელის აწევით დადასტურებენ. და დღეს ბიუჯეტში, როგორც ვიცი, 250,000-მდეა სოფლის მეურნეობაში და მაგი ბიუჯეტია. გასაგები, ამოიწურა თქვენი თქმა. მადლობა პასუხისთვის. ბატონი ზვიად ფარტენაძე გვიპასუხობს, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ნომერი 5. ბატონი ზვიად, თქვენ რაში ხედავთ პრობლემას? აი, ეთანხმები თუ არა მოსაზრებას, რომ დღეს არ არის რეალური თვითმართველობა, რეალური დამოუკიდებლობა არ აქვს, დეცენტრალიზაცია არ არის რეალური დეცენტრალიზაცია, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ დამოუკიდებლობის უფრო მეტი ხარისხი ქონდეს ადგილობრივ წარმომადგენლობით ორგანოს, ის წყვეტს ხალხთან ერთად დამოუკიდებლად ვერტიკალის გარეშე. არც ხომ ეს არის რეალური დეცენტრალიზაცია და რატომ არ არის დღეს ეს ასე? თუ კი ასეთია თქვენი შეფასება. ნამდვილად ეთანხმები, ეს მართლაც ასე არ არის. უბრალოდ ბატონმა რომ ან მაგნიშნა, ჩვენ ვაწარმოებთ კარდაკარის პროგრამას. დავდივართ ყველა ოჯახში. ყველაზე დიდი პრობლემა რაც არის, პრიორიტეტების არასწორად განსაზღვრა არის. შეიძლება გასაკეთებელი არის, მაგალითს მოვიყვან ასეც პირველმა სოფელ პირველმა ისში ეხლა კეთდება გარე განათება. რომელი კარგია ეგეც, მაგრამ არსებობს სოფლის დაახლოებით 9 რომელსაც არ გააჩნია წყალი. ხო და აი მოსახლეობის უმრავლესობას არ გააჩნია წყალი, პრიორიტეტი მისთვის წყალი უფრო არის გაცილებით ვიდრე განათება. აი ეს არასწორი პრიორიტეტები, ეს არის ალბათ რა ვიცი, კეთილი ნება არის ალბათ საკრებულოს წევრებისა, რომ მათ წყვეტენ ასე სოფელში კრება ჩაატარეს, მოსახლეობა შეგრიბეს, მხოლოდ ის ვინც ოცნების მხარდამჭერები და აგიტატორები არიან, დაახლოებით 10-15 ადამიანის რაოდენობით, ასე გადაწყვიტეს და ასე აკეთებენ. მოსახლეობას კიდევ არც ინფორმირებული არის, რომ შეუძლია მოითხოვოს და მოითხოვოს, რომ ჩატარდეს კრება სრულფასოვნად და მთელი მოსახლეობა. აი ამ მიმართულებით თქვენი როლი რა იქნება? ახლა ეს არის თავი. აი ეს მიდგომა როგორ უნდა შეცვალოს? ეს მიდგომა უნდა შეიცვალოს. ყველა ოჯახში უნდა ვივიდეს, წარმომადგენელი უნდა ყავდეს, ჯერ პირველ რიგში სოფელს უნდა ყავდეს წარმომადგენელი, რომ ინფორმაცია მიიტანოს თითოეულ ოჯახთან, მიიწვიოს სადმე შეიკრიბონ და გადაწყვიტოს სოფელმა თუ რა იქნება. და ეს ჩემი პრინციპი არის, რომ ასე უნდა კეთდებოდეს საქმე. მაგრამ ხო ყავს მაჟორიტარები ეხლაც? რატომ არის დეფიციტი ინფორმაციის? ხო, დეფიციტი იმიტომ არის, რომ ალბათ ხალხში არ გადიან ეს მაჟორიტარები. არ ვიცი, ჯეურაც ყოველთვის არავინ არ მიიღოს, მაგრამ მოსახლეობიდან ეს ინფორმაცია მივიღებ. მადლობა. გასაგებია, მადლობა თქვენ პასუხისთვის. გადავიდეთ ახლა ირინა მერისი ოქტომბრის ადგილობრივ საარჩევნო ოლქში, ჯამბულ თურმანიძე გახარია საქართველოსთვის საარჩევნო ნომრით 25. ბატონ ჯამბულ, თქვენი აზრით თქვენ რა შეცვლიდით ადგილობრივი მუნიციპალური ორგანოების გასაძლიერებლად და მათი დამოუკიდებლობის ხარისხის გასაუმჯობესებლად? აი რასეუნებით თქვენს ამომრჩევლს? გვესმის პრობლემები რომ არის, ამ პრობლემებს არც ადგილობრივი ხელისუფლებები თქვენი ვიდრე თქვენ იქნებოდით შემოხვიდოდით ამ ეთერში, მართველი გუნდის წარმომადგენელი საუბრობდა რომ არის ეს პრობლემები, მაგრამ აი გადაწყვეტის გზებსაც ხედავთ ამაზე რომ გვესაუბროთ? რა თქმა უნდა, მიღებული იქნა კოდექსი, გაკეთდა რაღაცები, მაგრამ აზრი არ აქვს სანამ არ მოხდება მართველობის დეცენტრალიზაცია, რომელიც მოიცავს პოლიტიკურ, ადმინისტრაციულ და ფისკალურ ასპექტებს. როგორც ვიცით, ცენტრალური ხელისუფლება ამას არ დათმობს, ამიტომ ადგილობრივმა საკრებულოებმა ხალხთან ერთად უნდა მივაღწიოთ
ამ საკითხის გადაწყვეტას. ავიღოთ ასეთი მომენტი. სოფლის წუნებული, სოფლის წუნებული უნდა იყოს არქივით, გარდა დანიშნვით. გარდა ამისა, ადმინისტრაციულ ერთეულებში უნდა იყოს ისეთი საშტატო სტატების სადაც მეყოლება თავკაცი და ასე შემდეგ. წარმოგიდგინათ, რომ მაგალითად დაახლოებით 8 კილომეტრის დაშორიდან მოსული კაცი სად უნდა წავიდეს? კიდევ ცენტრი უნდა მივიდეს ადგილობრივ იმაში და ანუ სოფლის დონეზე. რა თქმა უნდა, სოფლის დონეზე უნდა, რა თქმა უნდა, სოფლის დონეზე. სადაც არის მაგალითად დაბა, იქ უფრო შტატის გაზრდა საჭირო. კი ბატონო, მერიებს ხომ ყავთ წარმომადგენლები ახლა? ეგ წარმომადგენლები როცა უნდა გაუშვებენ, როგორც უნდა თავის კვაზე მომართავენ, ასე არ შეიძლება. ეს უნდა იყოს ადგილობრივი. რა არის მის სამწუხაროდ? მადლობა, მადლობა პასუხისთვის. და ბატონი ჯემალ შარაძე გვიპასუხებს, ლელო ნომერი 9. თქვენაში ხედავთ არც ამ პრობლემის როგორ უნდა გადაწყვეტ? მოგახსენებთ, მე მქონდა ბედნიერება ყოფილიყავი ერთხელ მაჟორიტარი დეპუტატი მერისტის თემის, პარალელურად საგრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. ჩემ მამონქეველმა ძალიან კარგად იცის თუ რა გამოცდილება მაქვს და რატომაც უნდა დამიჭიროს მხარი. აი ეს ზუსტად წინა ბლოკში თუ დააკვირდით მოქმედ დეპუტატს, ეხლა მაჟორიტარს, 60 ბატონო თავს რომ შეურაცხყოფაში არ ჩამიტვალოს, მეგობრობთ ჩვენ, მაგრამ 60 რომ ეს საგრებულო არის ხელისუფალის მიერ მართული. გეთანხმებით ბატონო თავს, მართული ეს საგრებულო არის, მართული საგრებულო. ეს არ არის დეცენტრალიზებული საგრებულო, არ არის. თქვენ რო საგრებულოს თავმჯდომარის მოადგილე იყავით, რამდენად დამოუკიდებელია? აი ეს გულწრფელად გვითხრათ. ეს გულწრფელად გეტყვი. ბატონი ჯამბული დამეთანხმება, ჩემი სოფლის მკვიდრია. აქვე მინდა ვთქვა, რომ ბატონმა უთარმა გააჟღერა, რომ დარბაში დავინახე კაცი, რომელმაც 6 კილომეტრიანი ასფალტი ძლებს და გოგოს. მე მომაწერა ის და ჩვენო პრობლემატურ ადგილებს ვაგებთო. თქვენ მაშინ ბატონო ლოთარ თქვენგან განსხვავებით, თქვენ პრობლემატურ ადგილებს კი არ აგებთ. თქვენი პარტაქტივის წარმომადგენლების ეზოებს, მისასვლელებს აგებთ. დღეს მე მეძიბნიდან მოვდივარ და ისეთი ადგილები ვნახე და ისეთ ოქტომბერში ისეთი ადგილებია, სადაც დავეთანხმები ბატონი რომანის ნათქვამს, რომ შეიძლება სასრაბომაც ვერ მივიდეს. თქვენ ხმარო არ მოგცა კაცმა იმას, აი დაგეგმილი კედლის ჩამოსხმა მოუხსენით და სხვაგან გადაიტანეთ. მეძიმნაშია იგივე ქალბატონი დღეს, რომელმაც მითხრა, რომ ფეხებზე მკიდიხარო ბოდიში მაპატიე, ძალიან ცუდად ნათქვამია ეს ხელისუფლიდან. ასე მითხრესო შვილო, აი მე ჩვენი არქივის შემთხვევაში პირდებით, ბატონებო, ქალბატონებო, ჩემო ძვირფასებო, რომ თქვენ გეკნებათ აბსოლუტურად თქვენზე მორგებული საგრებულო. გააკეთეთ არქივანი, თქვენ გადაწყვიტეთ თუ ვინ უნდა აირჩიოთ. მე ერთხელ უკვე ვიყავი თქვენი მსახური და კიდევ გასაგები. მადლობა პასუხისთვის. ამოიწურა დრო. მოკლედ ჩვენ ყოველს დავუთმეთ მეორე კითხვისთვისაც თანაბრად 2-2 წუთი. შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ საკითხზე და ეს არის საკითხი, რომელიც აქტუალობას არ კარგავს, უფრო მეტიც პანდემიის პირობებში კიდევ უფრო გამწვავდა და ეს არის 40% მოსახლეობისა, რომელიც დამოკიდებულია სოციალურ შემწეობაზე. შრომით მიგრაცია პანდემიამ შეაფერხა და ადამიანები იმ შემოსავლის გარეშეც დარჩნენ, რომელიც მათ შემოქონდათ საქართველოს საზღვრებს მიღმა გასვლით, სეზონური სამუშაოებით. დღეს ამის შესაძლებლობა ფაქტობრივად აღარ არის და არ ვიცით პრინციპში როგორ, როდის, რა ინტენსივობით განახლდება ეს ურთიერთობები არამხოლოდ ჩვენს მეზობელ ქვეყანასთან, არამედ სხვა ქვეყნებთან. შესაბამისად, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება გაძლიერდეს ადგილობრივი ოჯახები, ისე რომ მათი მთავარი საზრუნავი ის კი არ იყოს, რომ სოციალურად დაუცველთა ბაზაში აღმოჩნდნენ, არამედ მათ ოჯახებს ჰქონდეს დამოუკიდებელი შემოსავალი დასაქმებიდან. რას ფიქრობთ ამ პრობლემაზე? ბატონ ჯემალ, ამჯერადაც თქვენ გვიპასუხებთ. ჯემალ შარაძე, ლელო ნომერი 9. მოგახსენებთ.
რა თქმა უნდა, სოციალური შემწეობა კარგი შეღავათია იმ ისეთი კატეგორიის მოსახლეობისათვის, რომელსაც მართლა უჭირს, არა აქვს შემოსავალი და თავისი ფიზიკური მდგომარეობიდან გამომდინარე ვერც იმუშავებს, რომ მიიღოს შემოსავალი. თუმცა ჩვენ აქ ვახსენეთ, რომ ქედის მოსახლეობის 70% მიწას ფლობს და აბსოლუტურად შესაძლებელია, რომ მან მიწიდან მიიღოს შემოსავალი და იჩინოს თავი. ხშირ შემთხვევაში სოციალურ დახმარებას ხელისუფლება იყენებს სავაჭრო თემად და კიდევ ერთხელ დამეთანხმებიან ჩემი კოლეგები, რომ წინა ბლოკშიც იყო ნათქვამი, ვაჭრობენ იმით, რომ აი დაგინიშნავ ან მოგეცნი სოციალურ დახმარებას. ხალხო, ამაზე კინო ფიქრობ. იფიქრეთ იმაზე, რომ ნაკლებად სოციალურად შეჯიბრებული გვყავდეს. მე პირადად მომხრე ვარ იმისა, რომ მოხდეს ამ სოციალური დახმარების ნელა ეტაპობრივად შემცირება და საბოლოო ჯამში ჩვენი მოსახლეობის დასაქმების ამ მიცემის საშუალების მიცემის საქმიანობის შემთხვევაში სრულად გაუქმება. ნუ შეგეშინდება ხალხო, არ ვიყოთ სოციალურად დამოკიდებული. აი ჩვენი მოქმედებს საშუალება, რომ ჩვენი შრომით მოვიპოვოთ და მივიღოთ და არა ვიღაცის წამოგდებულ 100 მაინცზე და 200 მაინცზე ვიყოთ დამოკიდებული. ეხლა რაც შეეხება პანდემიას. პანდემია გუშინ სოფელ გუჯულაში ვიყავი და 99 წლის კაცმა მითხრა ასეთი ფრაზა: შვილო, როგორ ხდებიანო ერთ თვეს მერე პანდემია იქნება და ამდენი დაავადებული გვეყოლებაო? ღმერთთან ხომ არა ქონ შემთხვევით კავშირი? მიმართავ ახლა ჯანდაცვას, ხელისუფალს მიმართავ. იზრუნეთ ხალხო იმაზე, რომ რამენაირად შეუმსუბუქოთ ხალხს ის შიში, რაც გააჩნია ამ პანდემიიდან გამომდინარე. ჭირმა 1000 იმსხვერპლო და შიშმა 10000-იო. ნუ აშინებთ ყოველდღიურ გასაგებია. გასაგებია საინფორმაციო კამპანიის საჭიროებას თაობრობ და ამ შემთხვევაში ჩვენი რესპონდენტი, მადლობა იმისთვის, რომ უპასუხეთ ჩვენ შეკითხვას და გადავიდეთ ახლა შემდეგ სტუმართან. ბატონი ჯამბულ თურმანიძე გახარია საქართველოსთვის საარჩევნო ნომრით 25. ბატონო ჯამბულ, 40% არ არის ცირე ციფრი და შეიძლება ითქვას წინა გადაცემაშიც, გადაცემის წინა ნაწილშიც აღნიშნე, რომ ეს არის კატასტროფული ციფრიც კი ამ ოდენობის ადამიანის სოციალური დახმარების შემწეობის მომლოდინე იყოს ისეთ მუნიციპალიტეტში, სადაც პრინციპში არ უნდა იყოს გავსი პრობლემები, ალბათ ძალიან ცუდი. თქვენ რას ეუბნებით ადგილობრივ მოსახლეობას, თქვენს ამომრჩეველს, იმისთვის, რომ ისინი არ იყვნენ ამ შემწეობის მომლოდინეები? აი რას თავაზობ და როგორ შეიძლება ეს ძალიან დრამატული სურათი შეიცვალოს? აი რა საშუალებები არსებობს ამისათვის? თქმა უნდა, ადგილობრივი მართველობის პრეროგატივა და პრიორიტეტი არის სოფლის გზა, გაზიფიკაცია, წყალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ვხედავთ, რომ მოსახლეობა სოფელი თითქმის დაიცალა. როცა ოცნება მოდიოდა, ამბობდა, რომ ავაყოვებთ სოფელს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმის შემდეგ წამოგიდინათ, უფრო დასარიელდა სოფელი. ერთადერთი და ძირითადი ამოსავალი არის ადგილობრივი მართველობის მიერ მოსახლეობის დასაქმება. ერთი წუთით. მაგალითად, არიან მრავალშვილიანი ოჯახი, არავითარი დახმარება არ აქვს, წარმოგიდგენია. ან დაქორწინდა ახალგაზრდა, არ აქვს საცხოვრებელი ფართი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ასეთი წენით წინადადება მაქვს, რომ ადგილობრივი ბიუჯეტი უნდა მიმართული უნდა იყოს აი ამ პრობლემების
ამოსაფოვებლად. დღეს გასაგებია, რომ ყველას უჭირს, ქვეყანასაც უჭირს, ყველას, მაგრამ ძირითადი მაგრამ ამოიწურა თქვენი დრო, მადლობა. გადავდივართ ბატონ ზვიად ფარტენაძესთან, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ნომერ 5. ბატონ ზვიად, როგორ უნდა გაძლიერდეს ადგილობრივი ეკონომიკა, როგორ უნდა იყვნენ ადამიანები დამოუკიდებლად ძლიერები და აი სახელმწიფოს დახმარების მოლოდინით არ თვიდან თვემდე ამ მოლოდინით არ არსებობდნენ. ჰქონდათ მათ იმის საშუალება, რომ შრომის ფასად არჩინონ ოჯახები ღირსეულად და ამახად. ეს ყველაფერი აბსოლუტურად დამოკიდებული არის ხელისუფლებაზე და სახელმწიფოს მთავრობაზე. იმიტომ რომ როცა პანდემიის პირობები არის და როცა მოსახლეობა, ჩვენ ყველა ვიცით, რომ ჩვენი მოსახლეობის უმრავლესობა გადიოდა საზღვარგარეთ და შემოქონდა ფული. და ამით არჩენდა ოჯახებს და იმარაგებდა საზამთროს მთელი ზამთრის გასაგრძელებლად. მაგრამ როცა ეს უკვე აღარ არის პანდემიის გამო, ამიტომ სახელმწიფო უნდა იზრუნოს სოფელში მოსავალს, რომ მოიყვანს ადამიანი, აი ამის გასაღების პრობლემა არ უნდა დაუდგეს იმის გამო, რომ როცა სხვა შემოსავალი არ აქვს. ასევე მინდა თქვა, რომ ჩვენი მოსახლეობის უმრავლესობა მოიყვანს შეშას ზამთრისთვის. დღეს თითქმის არც ერთ ოჯახში შეშა არ არის მოტანილი, უკვე ზამთარი დადგა, იწყება ზამთარი და აი საწვავით შეიძლება რომ შეღავათი გაუკეთოს. ბილეთი არ არის ელემენტარულად, რო ხე გამოიწერო და მოიტანო, უკვე დაგვიანებულია ბილეთები არ არის. ამას პლუს გზები ტყეში შეიყვანეს დაგვიანებით, წვიმები არის, მანქლები აღარ შედიან. აი ასეთ პრობლემებზე უნდა გაამახვილოს ხელისუფლებამ ყურადღება და დაეხმაროს მოსახლეობას აი პანდემიის პირობებში. რაც შეეხება სოციალურ შეჭირვებას, მე წუხვარ იმისთვის, რომ მოსახლეობა აი სოციალურ დახმარების იმედად ყადა დარჩენილი და ძალიან მიზერული თანხები არის იმისთვის, რომ ოჯახი არჩინოს, მაგრამ რა ვიცი, ავა თუ კარგად უძლებენ ამას. გასაგები. კი ბატონო, და ამ შეკითხვაზე ბოლო პასუხს მოვისმენთ რომან ბედინაძე, ლელოს მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი. ბატონო რომან, რისი საშუალება გააჩნია ადგილობრივ თვითმმართველობას თქვენ როგორც აღნიშნეთ, იყავთ საკრებულოს წევრი და შესაბამისად უფრო მეტი ფართო წარმოდგენა გაქვთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა საშუალებები გააჩნია ადგილობრივ დონეზე ხელისუფლებას იმისათვის, რომ ეს მდგომარეობა მეტნაკლებად შემსუბუქდეს. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ სოფლის მეურნეობა, ტურიზმი, სხვა დარგები, რომელიც ქედაში არის პოპულარული და რომლითაც ქედა არის პრინციპში პოპულარული სხვაგან მთელ ქვეყანაში და არა მარტო სოფლიოს ბევრ ქვეყანაშიც კი, არსებობს იმის პოტენციალი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რომ 40%-იან მაჩვენებელზე არ საუბრობდეთ სოციალურად დაუცველი მოსახლეობის? კი ბატონო, მოგახსენებ, დავიწყე პანდემიიდან. ყველამ ვიცით კარგად და შეთანხმებული ვართ, რომ პანდემიას მთელი ქვეყანა ვერ მართავს, ხელისუფლება ცენტრალური ვერ მართავს და ქედამ როგორ უნდა მართოს, როცა მართვითონ არალია ნაცნობი, მე როგორც ვიცი. ესე და მეორე, რაც შეეხება სოციალურ შემწეობას. სოფლის მეურნეობაში ბიუჯეტიდან 250,000-ს კი არა, 2 მილიონს ჩავდებდი ჩემი დეპუტატობის შემთხვევაში. იმიტომ ჩავდებდი 2 მილიონს, რომ დაწყებული ტემპლიდან დასრულებული ნებისმიერი ხილის მიმღები პუნქტები, რომელშიც დასახდება უამრავი ადამიანი. ყველა თემში თითო მიმღები პუნქტი იმუშავებს ძალიან კარგად. ემალი იქნება, სალი იქნება, ვაშლი იქნება, თუ ნებისმიერი ხილი იქნება. იმ ქარხანაში დასაქმდება და თვითონ გლეხიც დასაქმებული იქნება და 40%-ის შემწეობას კი არ აიღებს, აიღებს 20%. და ჯერ ერთი დავაფიქსირებ იმასაც, რომ იმ 40%-ში უმეტო, რა ვიცი, ყველას ჯანმრთელობა მიეცი, ცოტა არის, რომ არ ეკუთვნის და მე ვნახე ოჯახები დოლოგნიდან ზუბზუშიც
და მახუნცეთშიც როცა აუცილებლად ჭირდება ამ ოჯახს სოციალური დახმარება. იმიტომ რომ წოლიარე დედას უნი შვილი იქ სახლია ხანძარი დაზარალებული, რომელშიც 7 ოჯახის წევრია და არც ერთი თეთრი არ აქვს შემოსავალი და სოციალური დაუცველი არ არის, რატომღაც 5 წელი გასულია მას შემდეგ. ასეთ მიდგომებით შესაძლებელია. მიდგომა აუცილებლად შესაძლებელია და გადასახედია ამ კუთხითაც, იმიტომ რომ ფაქტიურად ეკუთვნის იმ ოჯახს და არ აქვს. ძალიან ცუდია ასეთი რაღაც. და ამოიწურა სამწუხაროდ თქვენი დრო. პრინციპში ირინა, ჩვენ მოვისმინეთ ყველა შეკითხვაზე, ფორმატით გათვალისწინებულზე, პასუხები ჩვენი სტუმრებისგან. მადლობა მათ ამას. მადლობა ჩვენს კანდიდატებს. ამ გადაცემის ფორმატი. ჩვენი გადაცემის ფორმატი დღევანდელი არ ითვალისწინებს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებთან ამ ფორმატით მუშაობ. დამატებითი შეკითხვის ფორმატი არის სისტემელებთან. კი ბატონო, მადლობა ჩვენ სტუმრებს, კანდიდატებს, ერთმანეთის კონკურენტებს. წარმატებები თქვენ და სწორი არჩევანი ჩვენს ამომრჩევლებს. ლაშა, ჩვენ დავასრულეთ ფაქტობრივად ეს გადაცემა. მადლობა იმისათვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ჩვენს არჩევნო ფორმატით ხვალ დაგიბრუნდებით 21 საათზე და ამჯერად წარმოგიდგენთ ხელვაჩაურის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს. დროებით.